ვისაუბრებ. Okay. დღეს ვისაუბრებთ ისეთი მნიშვნელოვანი ავტორის და ფსიქოანალიტიკოსის შესახებ, როგორც იყო ვილფრედ ბიონი. რა თქმა უნდა, მე მოვამზადე თქვენთვის მოხსენების პირველი ნაწილი, რომელზეც გესაუბრებით, რომელიც არის შედარებით უფრო ბიონის ბიოგრაფიული ნაწილი, ხოლო მეორე ნაწილს სემინარის გაუძღვება დოქტორი ჰაარტმანი, რომელიც არის ფსიქოანალიტიკოსი, რელიგიათმცოდნე, ავტორი წიგნის და არაერთი სტატიის. მე ვიტყოდი, რომ საკმაოდ ესეთი ექსპერტი ბიონის თეორიასთან მიმართებაში. შესაბამისად, ჩემი მოხსენება იქნება უფრო ისეთი ხასიათის, რომელიც თქვენ შეგიქმნით შთაბეჭდილებას ავტორის ბიოგრაფიაზე, ბიოგრაფიის გავლენაზე მის კლინიკურ მიდგომასთან მიმართებაში და ზოგადად როგორც თეორეტიკოსთან მიმართებაში. ჩემი მოხსენება სამწუხაროდ საკმაოდ გრძელი გამომივიდა, რადგან რომ წერდი არაერთი ნაწილი, ასე თქვათ, ცოტა დასანანი იყო, რომ არ ჩამესვა და მე ალბათ ნაწილს წავიკითხავ მოხსენების და დაინტერესების შემთხვევაში შეგიძლიათ რომ მომწეროთ იმეილი, მე გამოგიგზავნით, ვისაც სურვილი ექნება, რომ ბოლომდე წაიკითხოს. მოკლედ, მოდით დავიწყოთ. შემდეგ გვექნება მცირედი შესვენება, შეგვიძლია ვიყოთ სულ შესვენება და შემდეგ შემოგვიერთება ბატონი ჰაარტმანი თავისი მოხსენებით, რომელიც იქნება უფრო ბიონის კლინიკურ ნაწილზე ორიენტირებული. ორ სიტყვას ვეტყვი თქვენ ნებართვით კითხს. Keith, so I would like to say a few things to you because I said what I said. I'll be very brief. So I'm going to put this paper in probably half an hour, or would take maybe half an hour, 40 minutes, and then we would have maybe a few minutes break so people could reflect a little bit, and then you could join in. I would be your interpreter as we decided. Sure. So in other words, so I won't be speaking for about 40 minutes. Is that correct? Yes, half an hour, maybe 40 minutes. Okay. Yeah. Then you would join, and then we would have a Q&A. Sure. Okay. მოკლედ მეგობრებო, დავიწყოთ. პირველ რიგში მოგესალმებით. ვიცით ალბათ უკვე რომ დღეს ჩვენი სემინარის თემა არის ანალიტიკოსი ვილფრედ ბიონი, როგორც ავტორი, როგორც კლინიცისტის შემოქმედება, მისი რევოლუციური თეორიის კლინიკური აზროვნებისა და მისი ბიოგრაფიას შორის კავშირი. გაზვიადება არ იქნება თუ აღიარებთ, რომ ბიონი როგორც თეორეტიკოსი არის პოსტფროიდიანელ ფსიქოანალიტიკოსთა იმ უაღრესად მცირე ჯგუფის წარმომადგენელი, რომელმაც დისციპლინის განვითარების ტრაექტორიაზე წარუჭრელი გავლენა იქონიეს. სხვა სიტყვებით, თანამედროვე ფსიქოანალიზი და აქ იგულისხმება არა მხოლოდ თეორია და პრაქტიკა, არამედ დღეისთვის აქტიურად მოქმედი ნებისმიერი ფსიქოანალიტიკური ასოციაცია თუ ინსტიტუცია, ისევე ძნელად წარმოსადგენია კლაინის, ანა ფროიდის, ვინიკოტის, ბიონის, ლაკანის და კოხატის, ასევე სტივენ მიშელის გარეშე, როგორც ეს იქნებოდა ფროიდის და მისი ფუძემდებლური თეორიის თითქმის ყველა ძირითადი დებულების გარეშე. როგორც მოგეხსენებათ, ჩვენი დღევანდელი სემინარი შედგება ორი ნაწილისგან. ეს უკვე მოგახსენეთ, პირველ ნაწილს მე გაუძღვები, ხოლო მეორეს ბატონი ჰაარტმანი. მე დღეს გესაუბრებით ბიონის შემოქმედებითი გენიის კავშირზე, მის ბიოგრაფიასთან და ორი სიტყვით შემოვიფარგლები მის იმ ძირითადი თეორიული კონცეპტების ირგვლივ, რომელსაც ჩვენი დღევანდელი სტუმარი დოქტორი ჰაარტმანი განაგრძობს და გააღრმავებს კლინიკური შემთხვევის ბიონიანური ანალიზის განხილვით. გადავიდეთ მის ბიოგრაფიაზე. როგორც უკვე აღნიშნე, არსებობს ღრმა და სხვა მსგავსი შემთხვევებისაგან გამორჩეულად ნიშანდობლივი კავშირი ბიონის პიროვნებას, მის ბიოგრაფიასა და მის თეორიულ აზროვნებას შორის. ცხადია, ეს ერთი შეხედვით არაფრით უჩვეულო გარემოება, რომელიც ფროიდმა ოდითგანვე იწინასწარმეტყველა კიდეც, რომ არ არსებობს თეორია თეორეტიკოსის პიროვნებისა და ბიოგრაფიის ძლიერი ზეგავლენის გარეშე, გამოიხატება არა მხოლოდ ბიონის თეორიის შინაარსში, არამედ ფორმებშიც, ერთგვარ ინტელექტუალურ ესთეტიკაში. რამდენადაც მისი თეორიული კონცეპტუალიზაციებიც კი განიცდიდა აღმოსავლური ფილოსოფიის და ინდუიზმის ძლიერ გავლენას. მსგავსი გავლენა ცხადია არაპირდაპირი ფორმით უკვე არსებობდა ფსიქოანალიზზე, როგორც დისციპლინის კარიჭრაზე, რამდენადაც ფროიდის როგორც მოაზროვნის შემოქმედებაზე მნიშვნელოვანი გავლენა ცხადია იქონია მრავალმა ფილოსოფოსმა,
რომელთაგან ერთ-ერთი გამორჩეულია შოპენჰაუერი, რომელიც თავის მხრივ განიცდიდა ბუდიზმის როგორც ეთიკური და ღრმად ინტროსპექციული ფილოსოფიის გავლენას. ბიონის შემთხვევაში მსგავსი გავლენა გასაგები გახდება მისი ბიოგრაფიის შესწავლისას. შედარებით უკეთაა ცნობილი მისი ზრდასრულობის წლები. მისი აქტიური ფსიქოანალიტიკური მოღვაწეობა დავისტოკის კლინიკაში 1946-52 წლებში, მისი ანალიზი მელანი კლაინთან, მისი მუშაობა ჯგუფებთან და ისიც რომ 1917 წლიდან ბიონი მონაწილეობდა პირველ მსოფლიო ომში და მალევე გახდა სატანკო დივიზიის ლეიტენანტი საფრანგეთის ტერიტორიაზე. ხოლო მოგვიანებით კი უკვე მიიღო კაპიტნის წოდება 1919 წელს. ბიონი მალევე იქნა დაჯილდოებული მედლით, გამორჩეული სამხედრო მოღვაწეობისთვის და 1918 წელს მის მიერ ეფექტური სატანკო მოქმედებებისთვის კამბრიას ბრძოლაში ეს ჯილდო ერგო ამის შემდეგ. ვილფრედ რუპრეხტ ბიონი დაიბადა ქალაქ მატურაში, ინდოეთის ჩრდილო-დასავლეთ პროვინციაში, ხოლო მოგვიანებით განათლება მიიღო ინგლისში. პირველი მსოფლიო ომის შემდეგ ის დაეუფლა ისტორიკოსის პროფესიას ოქსფორდში, ხოლო შემდეგ კი მედიცინის მაგისტრის ხარისხი მოიპოვა ლონდონის უნივერსიტეტში, სამედიცინო ფაკულტეტზე. ლონდონში მან შეიტყო და დაინტერესდა ფსიქოანალიზით. დავისტოკის კლინიკაში გაატარა 7 წლიანი ტრენინგი გაიარა, რომლის დროსაც იგი დაუახლოვდა სამუელ ბეკეტს, რომელსაც ასევე სურდა ტრენინგის გავლა, ხოლო მოგვიანებით კი ცნობილ ფსიქოანალიტიკოს ჯონ რიკმანს. მალე დაიწყო მეორე მსოფლიო ომი და ბიონის ცხოვრების გზა კიდევ ერთხელ დაუკავშირდა ბრძოლის ველს, ამჯერად როგორც არმიის სამეფო სამედიცინო პერსონალის როლში. ის მუშაობდა სხვადასხვა ჰოსპიტალში, სადაც მან წამოიწყო ცნობილი ნორთფილდ ექსპერიმენტი. ამავე სახელწოდების საავადმყოფოში ნორთფილდ ჰოსპიტალში. ჯგუფების ფსიქოანალიზის პროცესში ექსპერიმენტირებისას მიგნებული მისი ინოვაციური იდეები სწრაფად გავრცელდა ინგლისის ფსიქოანალიტიკურ სივრცეში. და მალევე ჰპოვა განვითარება ისეთი ავტორების შემოქმედებაში, როგორებიც იყვნენ ჰოლკისი, რიკმანი, ბრიჯერი, რიკმანი, რომელსაც პირადად იცნობდა, მაინი და პიტერ დემარი. უნდა აღინიშნოს, რომ არა მხოლოდ ბიონი, არამედ დავისტოკის კლინიკის მთელი დანარჩენი პერსონალი ასევე გაწეული იქნა მეორე მსოფლიო ომში. ბიონის მიგნებები, რომელთა უმრავლესობა მან განახორციელა მეორე მსოფლიო ომის დასაწყისიდან ომის დასრულებამდე, მხოლოდ 21 წლის შემდეგ გამოიცა წიგნად სათაურით ჯგუფებში მიღებული გამოცდილებები Experiences in Groups and Other People. და ის ითვლება ფსიქოანალიტიკური ლიტერატურის ეს წიგნი ითვლება ფსიქოანალიტიკური ლიტერატურის ერთ-ერთ საუკეთესო ნიმუშად. ნიშანობლივია, რომ წიგნი არ წარმოადგენს ერთგვარ სახელმძღვანელოს ანალიტიკური ტექნიკის ან თერაპიული გაიდლაინის მსგავსად, თუ როგორ ჩავატაროთ ფსიქოთერაპია ჯგუფებში. არამედ ის აღწერს ბიონის დაკვირვებებს ჯგუფის არაცნობიერ დინამიკაზე, ჯგუფის წევრთა შფოთვის ფორმებზე და თავად ბიონის კონტრტრანსფერზე და სხვა შინაგან გამოცდილებებზე, რომლებიც მას ჰქონდა ჯგუფებთან ხანგრძლივი მუშაობისას. ჩვენ ამ თემას კიდევ ერთხელ შევეხებით ჩვენი სემინარის პირველი ნაწილის ბიძურულს, იმ იმედით, რომ სემინარის მეორე ნაწილისთვის საკმარისი დრო შემოვინახოთ, თუმცა მე მგონია, რომ დაინტერესებული პირებმა ჯობია მომართონ და მე გაუგზავნი იმას, იმიტომ რომ საკმაოდ ძელი გამოდის და მინდა რომ დროში ჩავეტიოთ, იმიტომ რომ ბატონი ჰაარტმანის მოხსენებაში მე არჯიმანი ვიქნები, ამდენად უკეთესი იქნება ეკონომისტვის ნაწილი წავიკითხო ამ მოხსენების. ორ სიტყვას ვიტყვი მის ადრეულ ბავშვობაზე. ბიონის როგორც თეორეტიკოსის კლინიკური აზროვნება მისი ადრეული ბავშვობის ძლიერ გავლენას განიცდის, რომელიც მან გაატარა ინდოეთში. ადრეული ბავშვობა მისი ინდოელი ძიძა, რომელიც მას ძლიერ უყვარდა და გატარებული პერიოდი გადაიქცა დანაკარგად, რომელიც გამოისახებოდა ნოსტალგიაში და ინდური კულტურისკენ მის სწრაფვაში და ინტერესში, რომელიც საბოლოოდ გამოისახა ბიონის მსოფლმხედველობასა და ფსიქოანალიზში. მისი სურვილი, რომ დაბრუნებულიყო ინდოეთში, საცნაურია ბიონის ბიოგრაფიის არაერთ დეტალში, მაგრამ განსაკუთრებით თვალშისაცემია მისი თეორიული კონცეფციების მსგავსება ინდურ მისტიციზმთან. ერთ-ერთ ასეთს წარმოადგენს კონცეფტი ო, რომელსაც ის ასობგერა ოთი აღწერს, რომელიც ბიონის გვიანი თეორიის უმნიშვნელოვანესი კონცეფტია და აღნიშნავს შეუცნობად და მიუღწევად უმაღლეს ჭეშმარიტებას. ცოტა არ ვიცი ზუსტი თარგმანი ინგლისურათაც ვიტყვი, the unknowable
and unreachable ultimate truth. მე მგონი სწორად არის ნათქვამი. რაც არის ინდუიზმის მთავარი ხმოვანი მარცვლის ომის ბიონისეული ვერსია. ფსიქოანალიტიკოსი ვინით გარიოლა, რომლის სტატიამაც გასულ წელს მოიპოვა სტივენ მიშელის ჯილდო და რომელიც გახდა აღნიშნული სემინარის პირველი ინსპირაცია, როდესაც მე პირველად წავიკითხე სტატია, სათავრი ბიონისეული აზროვნების შესახებ, on Beyond's way of thinking, რომელიც 2021-ში გამოაქვეყნა, მიგვითითებს ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გარემოებაზე, რომ ინდური ფილოსოფიის და კულტურის გავლენა ბიონის თეორიაზე არის არა იმის შედეგი, რომ მას ყავდა ინდოელი ძიძა და რომ ის ადრეულ ასაკში, რომელმაც ის ადრეულ ასაკში აზიარა ადგილობრივ კულტურას და ჩართო მის სოციალურ და საკრალურ რიტუალურ ცხოვრებაში, არამედ ის, რომ იგი მისმა მშობლებმა თავისი ნების საწინააღმდეგოდ წამოიყვანეს ინდოეთიდან ინგლისში. ინდოეთი იქცა ბიონისთვის ტრამულ დანაკარგად, რომელსაც ბიონი არასდროს შეგუებია და სიცოცხლის ბოლოს, როდესაც მან საბოლოოდ გადაწყვიტა ჩასულიყო ინდოეთში ფსიქოანალიტიკური სემინარების სერიისთვის, მან ეს ვერ მოახერხა, ის გარდაიცვალა და მისი ეს გეგმა განუხორციელებელი დარჩა. როგორც ხედავთ, ბიონი დარჩა ინდური კულტურით მონუსხული ცხოვრების ბოლომდე, ხოლო მისი ბიოგრაფია კი წარმოადგენს ნათელ მაგალითს, თუ რამდენად ურთიერთგამსჭვალული შეიძლება იყოს კულტურა და თეორია. ეს არის ბიოგრაფიული ნაწილი, მე ორ სიტყვას ვიტყვი ბიონის მეტაფსიქოლოგიაზე. ბიონის თეორიის შემთხვევაში განსაკუთრებით საცნაურია მის მიერ 1963 წლის შემდეგ გამოქვეყნებული ნაშრომები, რომელშიც ის აღარ ერიდება გასცეს მეცნიერული ფსიქოანალიზისთვის დამახასიათებელ ჩარჩოს, რომელსაც ფროიდი და მისი თანამედროვენი ესწრაფოდნენ და ცდილობდნენ მის მკაცრ დაცვას, რამდენადაც მათი ინტერესის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანეს ამოცანას წარმოადგენდა ფსიქოანალიზის, როგორც ადამიანის სუბიექტური სამყაროს შესწავლის ობიექტური მეცნიერული კვლევის მეთოდის აღმოჩენა, რომელიც კლინიკურ მონაცემებზე დაკვირვების და მათი ინტერპრეტაციის მეშვეობით ახსნიდა ფსიქიკურ ფენომენებს. და ამას განახორციელებდა არა მექანიცისტური, არა რედუქციონისტური და არა ბიოლოგისტური ფაქტორებით, არამედ ისევ ფსიქიკური. მაგალითისთვის, თუ მატერიის ორგანიზება აღწევს ბიოლოგიურ მთლიანობებს, როგორც არის მცენარეები და ცხოველები, მათი мотиваციის და მოქმედების ახსნისთვის, ბიოლოგი არ დაწვრილმანდება, არ დაუბრუნდება მათში მოქმედი ფიზიკური თუ ბიოქიმიური კანონზომიერებებით მათი ქმედებების ახსნას, მიუხედავად იმისა, რომ ისინი არსებობენ, თუმცა არასაკმარისი არიან მთლიანი სურათის გასაგებად. სწორედ ამიტომ იქ, სადაც ბუნება აღწევს ისეთ მაღალ კომპლექსურ ინფორმაციულ სისტემას, რომელსაც ჩვენ უწოდებთ ფსიქიკას, ჩვენი კვლევის ძირითადი ყურადღება უნდა შენარჩუნდეს ისევ ფსიქიკურ დონეზე. ცხადია, ფროიდი არ აკნინებდა სხეულის, ლტოლვის და ინსტინქტის როლს სუბიექტის სულიერ და ფსიქიკურ ცხოვრებაში, მაგრამ სწორედ იმ ზემოაღნიშნული ლიმიტის გამო, რაც მას ესაჭიროებოდა შეეზღუდა მისი შემოქმედებითი უნარი და თეორიული ჰიპოთეტური სპეკულაციები იმაზე შორს არ წაეყვანა, ვიდრე თქვათ ეს მოახერხა ბიონმა ან ლაკანმა. ეს ორი ავტორი იმიტომ ახსენე, რომ ხშირად ორივე განიცდის კრიტიკას, რომ რთულია მათი თეორიის გაგება, მათი მეტაფსიქოლოგია ძალიან მნიშვნელოვანია და ასე შემდეგ. ცხადია, არა შემთხვევითი ამ ორი ავტორის გვერდით დასახელება, რამდენადაც მათი თეორიული წიაღწევების სირთულიდან გამომდინარე, მათი შეხედულებები დღემდე განიცდის წინააღმდეგობებს დისციპლინის შიგნით არსებული სხვადასხვა თეორიული ორიენტაციის მქონე სკოლების. ცხადია, დღეს ყურადღებას გავამახვილებთ ბიონზე როგორც ავტორზე, რომელიც შედარებით ნაკლებად მოერიდა სამეცნიერო ჩარჩოდან გადახვევის რისკს და საკუთარი კლინიკურ გამოცდილებებზე დაფუძნებული პრაქტიკიდან აღმოცენებული თეორიული შეხედულებებს მეტი გასაქანი მისცა. ცხადია, ასეთი შემოქმედებითი პროგრესი ფსიქოანალიზში, როგორც დისციპლინაში, არ იქნებოდა შესაძლებელი, რომ არა წინა ორი თაობის ანალიტიკოსთა მიერ გაწეული ნაყოფიერი ძალისხმევა. ფსიქოანალიზი როგორც თეორია და როგორც ფსიქოთერაპიული მეთოდი, ბიონის დროს უკვე კარგად ინტეგრირებული იყო დასავლურ კულტურაში. სწორედ ასეთმა გარემოებებმა მისცა მეტი გასაქანი ბიონს, რომ მას უფრო ღრმად შეებიჯებინა ფსიქოანალიტიკურ მეტაფსიქოლოგიაში. ბიონი იღებს ფროიდის დებულებას ჭეშმარიტების მიგნების და აღიარების თერაპიული მნიშვნელობის შესახებ და იზიარებს იმასაც, რომ თავისუფლების ფუნქცია ექვემდებარება ფსიქიკური ჭეშმარიტების და მისი ინტეგრაციის ამოცანას. ცხადია, აქ საუბარია არა იმაზე, თუ რა ხტომილებას ქონა ადგილი ობიექტურ დონეზე, არამედ იმაზე, თუ როგორ გარდატყდა ის სუბიექტურ პრიზმაში.
ბიონი ავითარებს და აღრმავებს აღნიშნულ პოზიციას 1965 წლის ცნობილ სტატიაში, რომელიც ეხება განსხვავებებს ფსიქოტურ და არაფსიქოტურ პაციენტებს შორის. ჩავამატებ, რომ ცნობილია, რომ მელანი კლაინთან მისი მოღვაწეობის დროს ბიონი ძირითადად მუშაობდა სერიოზული პერსონალური აშლილობების მქონე პაციენტებთან, ძირითადად პაციენტებთან, რომელსაც ჰქონდათ ფსიქოზი. ბიონი დიაგნოსტირებისას აკვირდებოდა პაციენტის უნარს, ან უნარობას მიიღოს, ან უკუაგდოს სიმართლე, ან ჭეშმარიტება. თუმცა ცხადია, ის იკვლევს განსხვავებას იმ ორ ფენომენს შორის, რომელსაც იგი აღნიშნავს ასოფიერა ქეითი, რაც ნიშნავს ცოდნას ინგლისურში knowledge იწერება ქეითი მოგეხსენებათ და მას შეუპირისპირებს ნეგატიურ შესაძლებლობას, მე მგონი სწორად თარგმნ, negative capabilities ესე ქვია. სუბიექტის უნარს არ გაექცეს გაუგებრობის და უზუსტობის განცდას. ბიონი რიგ შემთხვევებში გადაუხვევს ფროიდიანული ცნობიერი და არაცნობიერის დიქოტომის კლინიკური გამოყენებისგან და განავითარებს მსჯელობას სუბიექტის მიერ სასრულის და უსასრულოს მიმართ ტოლერანტობის შესახებ. შესაბამისად, ბიონი ასკვნის, რომ ძირითადი განსხვავება ინდივიდის გონების ფსიქოტურ და არაფსიქოტურ შრეებს შორის მდგომარეობს სუბიექტის იმ უნარში, რომელიც გულისხმობს უსასრულო კომპლექსურობის, ტოლერირების ან ამტანობის უნარში. ბიონის თეორიის მიხედვით, ფსიქიკური სტრუქტურის სიმწირე, განუზღვრელობა და მისი აბსოლუტური გამოვლინება, ანუ უსასრულობის განცდა, წარმოადგენს არაცნობიერი ფსიქიკური ბუნების ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს მახასიათებლებს. შესაბამისად, პიროვნების ფსიქოტური ნაწილი განხილულია როგორც მრავალგანზომილებიანი ფსიქიკური რეალობა, რომელიც სრულიად გასაგების შესაძლებელია გახდეს მხოლოდ დროებით, მხოლოდ ინტუიციით, უნარით რომ გაუძლოთ არაზუსტ და განუსაზღვრელ მდგომარეობებს და მხოლოდ რაციონალურ დონეზე უსასრულობის კონცეფტის ან იდეის მოშველიებით. ბიონის თეორია ერთის მხრივ განიცდის აღმოსავლური კულტურის ფილოსოფიის და მისტიციზმის გავლენას, ხოლო მეორეს მხრივ მასში ჩართულია ინტელექტუალური ძალისხმევის ისეთი ფორმები, რომელიც დამახასიათებელია ნეოპლატონიანიზმის. მან განასხვავა აზრი, აზროვნება და მოაზროვნება, როგორც სუბიექტი, რომელიც შესაძლოა იმყოფებოდეს რთულ დიალექტიკურ მიმართებაში აზრთან, როგორც სუბიექტურ ფენომენთან და აზროვნების აქტთან, როგორც ფსიქიკური მოქმედების პროცესთან. ბიონი მივიდა პარადოქსულ დასკვნამდე, რომ აზრი არ წარმოადგენს აზროვნების ნაყოფს და რომ არსებობენ აზრები მოაზროვნის გარეშე და რომ მეტიც აზროვნება ოპერირებს უკვე არსებული, არაცნობიერში არსებული აზრების მიხედვით და მათზე დაყრდნობით. არსებობს ნეობიონიანელთა განშტოება, რომელსაც ავტორი ლომბარდი უძღვნის წიგნს უფორმო უსასრულობა. ავტორი ცდილობს პარალელი გაავლოს ბიონის და მატე ბლანკოს შეხედულებათა იმ ასპექტებზე, რომლებიც ურთიერთგადამყარავია და რომელსაც მაიკლ აიგენი მოგვიანებით უწოდებს ფსიქოტურ ბირთვს, ფსიქიკის უნივერსალურ ნაწილს, რომელიც წარმოადგენს უკიდურესად პოტენტურ თლიანობას, რომელიც ხასიათდება, როგორც უკვე აღვნიშნე, სტრუქტურის უკიდურესი კონდენსაცია, რომელშიც ფსიქიკური სტრუქტურა, როგორც ასეთი კარგავს საზღვრების და შესაბამისად განსხვავებების, დიფერენცირების თვისებას და საბოლოო ჯამში ხასიათდება სტრუქტურული სიმწირით, ერთგვარი ფლუიდურობით, ან ევადობით შეიძლება ითქვას, ან მაღალი მოქნილობით და გააჩნია სინთეზის, ასოციაციური შემოქმედებითი კავშირების დამყარების მაღალი უნარი. ის არის ერთგვარი ფსიქიკური ზღურბლი, რომლის მიღმაც არსებულ რეალობაში ნელ-ნელა იკარგება ფსიქიკის ცნობიერი ნაწილის გავლენაც და წვდომაც და აღმოცენდება პოტენციური უსასრულო კავშირების შესაძლებლობა. ეს არის პროტომენტალური შრე, როგორც ამას ბიონი უწოდებს, სადაც აღქმის აზროვნების და ენობრივი სისტემის მიერ ფსიქიკის სტრუქტურირება უკიდურესად უახლოვდება ნულს. ბიონი ვარაუდობს, რომ სწორედ ეს არის ინდივიდის ის ინტრაფსიქიკური ნაწილი, სადაც შესაძლოა გადაიკვეთებოდეს ადამიანის, როგორც სახეობისთვის დამახასიათებელი ცოდნის ის ფილოგენეტური კატეგორიები, რომელიც შესაძლოა თავს იყრის გენეტიკური მეხსიერების ფორმებში და ვლინდება ჩვილის განვითარების ყველაზე უფრო ადრეულ პარანოიდულ შიზოიდურ
პოზიციის ფორმირებისას, რომელშიც ასევე დომინირებს ინსტინქტური ძალები. ბიონის მიხედვით სწორედ ეს პროტომენტალური შრეა ადამიანური კულტურის მითოსური და ყველაზე უფრო პრიმორდიალური შინაარსების წყარო. შემდეგი თავი, რომელიც ეხება სამუშაო ჯგუფებს, მე ალბათ მირჩევნია, რომ ვისაც დაინტერესებს გაუგზავნო ეს სტატია და გადავიდეთ ჩვენი სემინარის შემდეგ ნაწილზე, რომელსაც თემო, შენ შეგიძლია გამოაგზავნო სტატია და ჩვენს მეილისზე ვინც არის დღეს და ვინც არ არის, ყველას დაეგზავნო. თუ თვლით, რომ გვაქვს საკმარისი დრო, იმიტომ რომ ზუსტად საათ ნახევარი გვექნება. ჩემი სული, იმიტომ რომ თარგმანს მეტი დრო დაჭირდება. ამიტომ შემიძლია ძალიან მოკლედ გაგაცნოთ და უშუალოდ ძალიან მოკლე მონახაზი ამ თავის შეგვიძლია გადავიდეთ მეორე ნაწილზე, რა ვიცი, როგორც გადავწყვეტ პრინციპში, რომ ჯგუფების თავი ცოტა დიდი არის და არ მინდა რომ შუაში გავჩერდეთ, თუმცა ძალიან საინტერესოა. მოდი მე აქ შევჩერდები, როგორც გითხარით, ჩემი ნაწილი ზედმეტად ბიოგრაფიული იყო და დოქტორ ჰაარტმანს დავუთმობ ასე ვთქვათ ჩვენ სემინარს. ერთი წუთი თქვენ. მაური შემოდიოდა. კარგით, მოდით მაშინ უგნებათ წუთ შესვენება ავიღოთ, უგნებათ გადავიდეთ მეორე ნაწილზე, როგორც გადავიდეთ თემო, იმიტომ რომ სულ 30 წუთია რაც ჩართულები ვართ, ამიტომ პირდაპირ შეგვიძლია აი კითხვების პერიოდი როცა დადგება, მე ავიღოთ შესვენება, როცა დასრულდება მომხსენებელი. კარგი. Keith, I think can you hear me? Yes, I can. I basically finished my presentation and we could start your part. So I would be translating your all right. Part of the seminar. Right. Well, it's really an honor to be here. Thank you very much for having me. I want you to know that here in Canada, we really love and appreciate Temo. This is well. Do you want to translate that, or? Sure. Boglet boxaruli varo shevxteto da zalien mafasebთ კანადაშიო თემოსო. Okay. Go ahead, Keith. I've never given a talk where I've been translated. And so I won't let it go to my head. Ano arasdros koniao seminari რომელშიცო მე თარჯიმანი მყავდაო. Okay, go ahead, Keith. Bionი is an extremely complex thinker. Bionი არის საკმაოდ რთული მოაზროვნე. He invented a whole series of concepts and terms that are uniquely his own. მან განავითარა მთელი რიგი კონცეპტები, რომლებიც არის უნიკალური, რომელიც არის მისი განვითარებული. But especially in his later work, his writing is very challenging and difficult to make sense of. განსაკუთრებით მისი მოგვიანო კონცეპტები არის საკმაოდ რთული გასაგები და საკმაოდ ისეთი გამოწვევას წარმოადგენს, ინტელექტუალურ გამოწვევას. So, in this very brief time that I have here, I want to give you some brief idea of how Bionი revolutionized the notion of projective identification. და აი ამ მოკლე დროში, რომელსაც ჩვენ ერთად გავატარებთ, მე ვეცდები, რომ წარმოგიდგინოთ ბიონის ვერსია პროექციული იდენტიფიკაციის. მოგეხსენებათ, რომ Keith, let me say a few words about the Kleinian version of PI. როგორც იცით, ალბათ ჩვენი ასოციაციის წევრებმა, ეს არის კლაინის კონცეფტი, პროექციული იდენტიფიკაცია, თუმცა ბიონს აქვს თავისი ვერსია, რომელზეც ბატონი ჰაარტმანი გვესაუბრება. Go ahead, Keith. Okay. So I'm going to be taking for granted the notions of the paranoid schizoid position and projective identification.
და მე გულისხმობ, რომ თქვენთვის ნაცნობია ეს ორი კონცეფტი, როგორიც არის პარანოიდულ შიზოიდური პოზიცია და პროექციული იდენტიფიკაცია. And if there are any questions about that, we can talk about it later. და თუ რაიმე შეკითხვები იქნება, შეგიძლიათ დასვათ და ამაზე ვისაუბროთ. Melanie Klein established the idea of projective identification. პროექციული იდენტიფიკაციის იდეა არის მელანი კლაინის მიერ დაფუძნებული ჩვენს დარგში. She viewed it primarily as an intrapsychic and internal defense. და კლაინი მას განიხილავს როგორც ძირითადად ინტრაფსიქიკურ დაცვით ფუნქციას. Beyond, however, extended Klein's concept of projective identification. ხოლო ბიონმა ერთგვარად განავითარა და განავრცო კლაინისეული პროექციული იდენტიფიკაციის კონცეფტი. He regarded it not just as a defense, და მან განიხილა ის არა მხოლოდ როგორც დაცვა, but also as an interpersonal, intersubjective process. არამედ მან განიხილა პროექციული იდენტიფიკაცია როგორც ინტერპერსონალური what was the other part, Keith? Interpersonal and intersubjective, yes. Subjective, yeah. ანუ პიროვნებათა შორისი და ინტერსუბიექტური ფენომენი. So for Beyond, projective identification involves an important unconscious communication. ბიონისტვის პროექციული იდენტიფიკაცია წარმოადგენს ძალიან მნიშვნელოვან არაცნობიერი კომუნიკაციის ფორმას. It involves a dialogue between the patients and the analyst's unconscious. და ბიონისეული პროექციული იდენტიფიკაციის კონცეფტი გულისხმობს ერთგვარ დიალოგს პაციენტსა და ანალიტიკოსის არაცნობიერს შორის, ორ არაცნობიერს შორის დიალოგს. The crucial point is that for Beyond, projective identification is not only a defense, but also the communication of a new important fact. როგორც ხედავთ, ბიონისტვის პროექციული იდენტიფიკაცია არის არა მხოლოდ დაცვა, არამედ უმნიშვნელოვანესი Keith, can you please repeat the second part? Not only a defense, but it's not only a defense, but a communication of a new important fact that hasn't been put into words yet by the patient. ანუ ის მას გააჩნია სხვა სიტყვებით არ მას გააჩნია უმნიშვნელოვანესი კომუნიკაციის ფუნქცია, რომელიც შეიძლება ისეთი ფაქტების კომუნიკაციას ახდენდეს, რომელიც შესახებაც პაციენტმა თვითონ ჯერ არ უწყის. We have to understand something about how Beyond understood dreams. ასევე მნიშვნელოვანია რომ გავიაზროთ და გავიგოთ როგორ გაიგო ბიონმა სიზმრის ფენომენი. Now here is a bit of an oversimplification what I'm about to say. და ის რასაც მე ვიტყვი, რა თქმა უნდა არის ზედმეტი გამარტივება იმის, რასაც ბიონი ამბობს. For Freud, dreams, and here he means night dreams, nocturnal dreams, are primarily compromises between expressing and disguising a forbidden wish. როგორც იცით, ფროიდისტვის სიზმარი და აქ საუბარი არის იმ სიზმარზე, რომელსაც ძილში ვხედავთ და არა daydreaming ან ასე შემდეგ. ფროიდისტვის სიზმარს ძირითადად აქვს შენიღბული შინაარსების არაპირდაპირი გამოვლენის ფუნქცია. For Beyond, dreams primarily create metaphors and images for emotions. Keith, you mean emotions or emotions, feelings? Okay. ბიონისტვის სიზმარი წარმოადგენს ისეთი ტიპის ფორმაციას, რომელშიც არაცნობიერი აყალიბებს მეტაფორებს და რაღაც სურათხატებს, რომელშიც ცენტრალური არის ემოცია, აფექტი. For Beyond,
emotions are tamed and made both bearable and thinkable through dreams. ანუ ბიონისტვის სიზმრის ფუნქცია წარმოადგენს წინასწარ შეიძლება ზოგიერთ სხვანაირად თარგმნო ხოლმე ვისაც რო ქართულს უკეთესად ჟღერდეს სიტყვით აღარ თარგმნი ანუ ბიონისტვის სიზმრის ფუნქცია წარმოადგენს ერთგვარი დამარბილებელ ფუნქციას იმისათვის რომ პაციენტმა გაიგოს რას გრძნობს. Bion claims that even when we are awake, we are always dreaming our emotions unconsciously. და ბიონი თulis რომ მაშინაც კი როდესაც ჩვენ გვიძავს ჩვენი არაცნობიერი სიზმრისეულ მოქმედებაშია ფხიზელ მდგომარეობაშიც კი ის ქმნის რაღაც სიზმრებს. He refers to this as unconscious waking dreaming. და ის მოიხსენიებს ამ ფენომენს როგორც არაცნობიერი ფხიზელი dreaming არის სიზმარს რო ნახულობ აი სიზმრის ნახვის პროცესი. Projective identification is, from the patient's perspective, a request that the analyst dream and make sense of something that the patient cannot. Do you want me to repeat that? Yes, and one more thing, Keith. Give me 1 second. ვიცი რომ ბევრმა თქვენგანმა კარგად იცის ინგლისური, თუ თქვენ ჩაფლით ხოლმე რომ რაღაცა დააკლდა ჩემს თარგმანს ან მე გამიჭირდა და სიტყვას ვერ პოვლობ, მოგმართავთ თხოვნით ასე რომ მზად იყავ. Please repeat, Keith, and I'll try my best. Okay. Projective identification is an implicit request from the patient that the analyst dream and make sense of something that the patient cannot. პროექციული იდენტიფიკაცია წარმოადგენს ერთგვარ სიზმრისეულ კომუნიკაციას, რომელშიც კომუნიკაცია ხდება იმის, რასაც პაციენტი თვითონ ვერ გებულობს საკუთარი თავის შესახებ. The analyst's job is to quietly sit with what the patient projects, that is, to contain it. და ანალიტიკოსის ერთ-ერთი მნიშვნელოვანი სამუშაო არის, რომ შვიდად იჯდეს და ნება დართოს პაციენტს, რომ მან პროექცია მოახდინოს ანალიტიკოსზე ამ შინაარსის და ამა თუ იმ შინაარსის, რომ ანალიტიკოსმა ეს დაიტიოს, to contain, დაიტიოს. The analyst allows his or her own dreaming activity to make sense of what the patient cannot. და როგორც ხედავთ, თითქოს ანალიტიკოსმა უნდა შეასრულოს რაღაცა სიზმრისეული სამუშაო, რომელსაც თვითონ პაციენტი ვერ ახერხებს. პროექციული იდენტიფიკაციის მუშაობის პროცესზე ლაპარაკი, ოღონდ ბიონისეული გაგებას. Bion refers to this process as reverie. და ბიონი ამ პროცესს უწოდებს როგორც ხო, აქ მე მგონი საჭიროა თქვენი დახმარება. არ ვიცი reverie როგორ უნდა ითარგმნოს. Keith, we need a very brief discussion to find the word reverie, the Georgian word that maybe არც მე არ ვიცი. ელვადი რეზინა, ხო? No, reverie არის აი როდესაც ადამიანი თითქოს ჩაფიქრდება და რაღაც სიზმრისეული წარმოსახვით ვარიანტისავით, ხო? არა, დაიგულისხმება რომ ეს არის ესე იგი მოდუნება? პირველადი, არა, სიზმრის ნახვა როგორც ზმნა. მაგალითად, ქართულში ვამბობთ სიზმარი ვნახე, მაგრამ არ გვაქვს ზმნა, ერთი ზმნა სიზმრის ნახვის, როგორც პროცესი. მაგალითად, სულა, მაგალითად, სირბილი, მაგალითად, სიზმრის ნახვა. და იგულისხმება ესე იგი ნახევრად ლამის სომნამბულური მდგომარეობა, როდესაც ადამიანი ფხიზლობს, მაგრამ ამავე დროს პირველადი პროცესები მოქმედებაში. Okay. ანუ გიგამ ძალიან კარგად აღწერა ნამდვილად ანუ ეს reverie
მე განსაკუთრებით რა ქვია, ვიცნობ ოგდენის რევერის, რომელიც არის ბიონის კიდე რეფორმულირებული კატეგორია. რევერი ნიშნავს თითქოს ხარ დაკარგული შენს აზრებსა და წარმოსახვაში. აი ეს მდგომარეობა და მოდით არ ვთარგმნი ამ სიტყვას. საბოლოოდ ეს მოდის ფროიდისგან, როცა ამბობს ღევდიურნე. ანუ სნინაიავ რუსულად ეს თარგმნას, ანუ. როცა ოცნების უნდა. ხო, აი reverie კიდე ზმანება გიგა. ზმანება, სწორია. შეიძლება. მოკლედ მოდით მე ვიტყვი სიტყვა reverie-ის და ეხლა რაზეც ვიმსჯელეთ ეს გაიხსენეთ. That's all. Keith, please go ahead. So we could find a word, but anyway, we are going to use the word reverie. Maybe it will be clear after I provide two clinical vignettes. შეიძლება უფრო გასაგები გახდეს რა იგულისხმება reverie-ში, როდესაც კლინიკურ ამონარით წაგიკითხავთ. I would suggest for the time being that we maybe define reverie as a form of relaxed daydreaming. შეიძლება ითქვას, რომ reverie არის რაღაც მოდუნებულ მდგომარეობაში დღის სიზმარივით მდგომარეობა. So before I offer two clinical vignettes, მანამ სანამ მე წარმოგიდგენთ ორ კლინიკურ ამონარიც, შემთხვევის ამონარიც. I want to again mention three terms that I hope these vignettes will convey. და მე წარმოგიდგენთ ამ ტერმინს, რომელიც გასაგები გახდება, როდესაც კლინიკური მატერიალი. მიკროფონი აქ ვიღაცას ჩართული ბოდიში თემო. და არის მის ნატალია. ახლა მიკროფონები გამორთოთ და ვისაც შესაძლებლობა აქვს რომ ვიდეო ჩართოს, უკეთესი იქნება, უფრო ცოცხალი პროცესი იქნება. Okay, Keith, you could go ahead. Continue? Yeah, okay. So these three terms are unconscious waking dreaming, containment, and reverie. და ეს სამი ტერმინი არის, ესე იგი ფხიზელზე სიზმრის ნახვა, ფხიზელზე სიზმარი, მოდი ასე დავარქვათ. Waking dreaming, you said projective identification and reverie. Well, that there are three terms that I want to use that allow us to make a distinction between Kleinian projective identification and Bionian, and those are unconscious waking dreaming, reverie, and containment. Okay. ანუ პროექციული იდენტიფიკაცია როგორ განსხვავდება კლაინისგან, ამას ვთქვათ, ნათელს მოხდენს ეს кейსები, containment-ი ან დატევა შეიძლება ითქვას, reverie, როგორც თქვით, ამ საკითხებს, ასე ვთქვათ, ეს კლინიკური შემთხვევები მოხდენს ნათელს. So today, as I say, I'm going to offer two clinical vignettes. როგორც გითხარით, ორ კლინიკურ შემთხვევას წარმოგიდგენთ. One that illustrates the Kleinian use of projective identification. ერთი იქნება კლაინიანური პროექციული იდენტიფიკაციის ილუსტრაცია. And one that illustrates the Bionian use. ხოლო მეორე იქნება ბიონისეული პროექციული იდენტიფიკაციის ილუსტრაცია. I'm not wanting to privilege one over the other. მე არ მსურს რომ რომელიმე მათგანს მეტი პრივილეგია მივანიჭო. They both have their place in clinical work. და ორივეს აქვს თავისი მნიშვნელოვანი ადგილი კლინიკურ სამუშაოში. But I think it's helpful to know the difference. მაგრამ ვფიქრობ, რომ დაგვეხმარება, რომ ვიცოდეთ რა არის განსხვავება. The first vignette is provided by the London Kleinian Michael Feldman. პირველი შემთხვევა არის ლონდონელი კლაინიანელი ანალიტიკოსის მაიკლ ფელდმანის case. It comes from an article called Splitting and Projective Identification. და ეს მოდის, is it an article or the chapter or
It's an art. Yeah, it's both actually, but it's actually published as an article in a journal. I don't have the information. ხლეჩვა და პროექციული იდენტიფიკაცია ქვია ამ სტატიას, რომელიც ასევე არის წიგნის თავი. By working with projective identification, Feldman tries to help his patient tolerate and think about painful, humiliating feelings. Feldman ცდილობს რომ დაგვანახოს, რომ პროექციული იდენტიფიკაციით მუშაობის დროს ის ცდილობს პაციენტს დაეხმაროს, გაიგოს მისი გრძნობები, საკუთარი გრძნობები, უნდა გაიგოს პაციენტმა, რომელიც დაკავშირებული არის ტკინვეულ და shameful არის სამარცხვინო გრძნობები. ტკინვეულ და სამარცხვინო გრძნობების გაგებაში ეხმარება Feldman თავის პაციენტს. The feelings are created by the patient's dependency on the analyst for help. და ეს გრძნობები წარმოქმნილი არის პროცესში, რომელშიც ანალიტიკოსი ცდილობს დაეხმაროს პაციენტს. In the first session, after a holiday break, პირველ სესიაზე, რომელიც იყო ერთკვირიანი არდადაგების შემდეგ, Mr. A arrived for his first session back. ბატონი A დაუბრუნდა თავის პირველ სესიას. The holiday was actually the analyst's vacation. და მნიშვნელოვანია ვიცოდეთ, რომ ეს იღშვებულება, თქვა თუ არ ვიცი, არდადაგები იყო ანალიტიკოსი, იყო წასული ერთი კვირით მოკლედ. At the start of the session, Mr. A spoke in an unusually clear and business-like fashion. პირველ სესიაზე საკმაოდ ნათელი იყო ყველაფერი, რასაც ამბობდა და საკმაოდ საქმიანად ჟღერდა პაციენტის ბატონი A-ას საუბარი. It seemed unnatural and forced to the analyst. რაც არაბუნებრივად და ცოტა ძალდატანებულად გამოიყურებოდა ანალიტიკოსის თვალთახედვით. Mr. A told the analyst that when he went into the waiting room before the session, he saw another person waiting there who looked unfamiliar. Keith, can you repeat one more time? Sure. Mr. A told the analyst that when he went into the waiting room before the session, he saw another person waiting there who looked unfamiliar. იმ პაციენტმა უთხრა Feldman-ს ანალიტიკოს, რომ ის შეხვდა ვიღაც ადამიანს მოსაცდელ ოთახში, რომელიც არ გამოიყურებოდა, არ ეცნო, ანუ უცხო იყო, უცნობი ადამიანი იყო მისთვის. Now, Mr. A knew that Feldman works on a floor with other colleague analysts who share the same waiting room. Keith, one more time. I couldn't hear the first. უკაცრავად, თემო, ქეშენებს თუ ჩართავ ინგლისურადაც წერს ჰაარტმანის სიტყვებს. აი, შუაში არის share screen-ის მწვანე იმის მარჯვნივ არის show captions. Okay. Hello. Beautiful. Keith, did you know about this function on Zoom? Which function? I see the text, like we have this captions here. So when you talk, I could read what you're saying. I didn't know about that. I don't know about this, no. Thanks to ChatGPT, I guess. Okay, Keith, please continue. Okay, so did you get that across, that he knows that Feldman shares the waiting room with other analysts. მოკლედ აქ მნიშვნელოვანი არის ის, რომ პაციენტმა იცის, რომ Feldman-ი, მისი ანალიტიკოსი, მოსაცდელი საზიარო მოსაცდელი ოთახი აქვს სხვა ანალიტიკოსებთან ერთად. However, on this first day back, Mr. A wondered if this other person in the waiting room was also here to see Feldman at the same time.
ასე თუ ისე მოკლედ პაციენტმა რატომაც გადაწყვიტა რომ შესაძლებელია რომ ანალიტიკოსმა შეცდომა დაუშვა და ორი პაციენტი დაიბარა ერთდროულად ბატონი A და კიდე სხვა რატომაც ეს ბატონი A დარწმუნებულია რომ ანალიტიკოსმა შეცდომა დაუშვა და ორი სესია ჩანიშნა ერთ და იგივე დროს Mr. A imagined that Feldman had become confused and in his confusion had double booked two patients. და მოგეთ დარწმუნებულია პაციენტი რომ აი ამ შეცდომაში არის double booked ნიშნავს ორ მაგად დაჯავშნა ეს დრო. So this is the patient's fantasy. და ეს არის მიაქციეთ ყურადღება რომ ეს არის პაციენტის ფანტაზია. He imagined that Feldman was humiliated and embarrassed by the mistake. და პაციენტი მიიჩნევს რომ მისი ანალიტიკოსი ფელდმანი არის დარწმუნებული და ასე თქვა თავს დამცირებულად შეიძლება გრძნობდეს ან შერწმუნებული ამ შეცდომის გამო. He imagined that Feldman would send in an other analyst colleague of his to tell the patients about the mistake and to ask the patients themselves to decide who would stay for the appointment and who would leave. და პაციენტი ავითარებს ამ ფანტაზიას და თulis რომ ფელდმანი მას გაუგზავნის ფელდმანი თხოვს რადგან ის თავს გძნობს ასე თქვა შერწმენილად თავისი შეცდომის გამო რომ ფელდმანი თხოვს სხვა მის კოლეგა ანალიტიკოს რომელიც თანაც საზიაროს მოსაცდელი ოთახი აქვს რომ ის გავიდეს ამ ორ პაციენტთან და გაარკვიოს რომელი მათგანი შევა ფელდმანთან სესიაზე და რომელი ავა დაუშვა თან შევა შემდეგზე. თუ გასაგებად არ თარგმნი ხოლმე გთხოვთ. In Mr. A's fantasy, the analyst couldn't face up to his confusion and his error. როგორც აღმოაჩენთ პაციენტი თავის ფანტაზიაში დარწმუნებულია რომ ანალიტიკოს არ შეუძლია თავისი შეცდომის დატევა და ამ სირცხვილის გრძნობასთან გამკლავება. So as a result, he sends in a colleague to take care of it. და შესაბამისად ფანტაზიის მეორე ნაწილი, რომელშიც ანალიტიკოსი კოლეგას თხოვს, რომ დამეხმარე ამ სიტუაციაშიო, დაკავშირებული არის სწორედ ეს არის ინდიკატორი, ან მაჩვენებელი იმისა, რომ პაციენტი დარწმუნებულია, რომ ანალიტიკოსი ვერ იტევს ამ სირცხვილის და შეცდომის გრძნობას. Now, in reality, the analyst had not double booked and knew that this was the correct appointment time for Mr. A. თუმცა რეალობა არის ის, რომ ეს არ იყო ორმაგი დაჯავშნა, ყველაფერი კარგად არის, ანალიტიკოს შეცდომა არ დაუშვა. As the session proceeded, Mr. A became more relaxed, less businesslike, and forced. და სესიის განვითარების პროცესში ეს Mr. A პაციენტი უფრო და უფრო მოდუნდა, relaxed არის, ანუ კომფორტულად გრძნობს შეიძლება თავს, more relaxed and less businesslike and forced. ანუ და ნაკლებად საქმიანად და ეს ცოტა თავს რო ძალას ატანს, ეგრე აღარ გამოიყურება, მოკლედ მოეშვა ცოტა. Mr. A began to settle into the familiar environment and felt reassured by the familiar presence of his analyst. Sorry, Keith, can you just repeat the first part? The really first part? So that he began to settle into the familiar environment and felt reassured by the familiar presence of his analyst. Okay. ვინმე შეიძლება თქვა settled არის დამკვიდრდა გაუშინაურდა მადლობა ხო ანუ settled არის რომ დაჯდები და კარგად იგრძნობ თავს რა შეიძლება ითქვას ამ კონტექსტში და ანუ ეს ნაცნობ გარემოსთან და ნაცნობ ანალიტიკოსთან
მოგეთ ესე იგრძნო თავი პაციენტი. Mr. A could now see that Feldman wasn't confused and had not made an error. Sorry, Keith. Same. So He could, in other words, as the session unfolded, he began to see that no, he was wrong. The patient was wrong. The analyst wasn't confused and had not made an error. So that's what patient understood. Yes. პაციენტმა გაცნობიერა, რომ ეს არ იყო ანალიტიკოსის შეცდომა. In other words, Temo, that as he relaxes after being away, he realizes, oh, this initial fantasy of mine, it's not true. ანუ გაცნობიერა, რომ ეს პირველადი ფანტაზია, რაც ქონდა სიტუაციაში, რომ არ შეესაბამება სიმართლეს და რეალობას. As Mr. A relaxed, he began to speak about how he himself felt confused and distressed over the holidays. და რაც სესიის განვითარების მომდევნო ეტაპზე პაციენტმა გააცნობიერა, რომ ის იყო დარწმუნებული და ცოტა დაბნეული იმ კვირის განმავლობაში, როცა ის ანალიზი აღარ დადიოდა ანალიტიკოსის შვებულების გამო. Mr. A felt that he himself was in a mess over the holidays. და მიხვდა, რომ ის იყო ცოტა შინაგანად არეული ამ შვებულების დროს, ამ ერთი კვირის დროს. Mr. A described various difficulties that he'd experienced and how he lost his watch and also lost track of time. და გააცნობიერა თუ როგორ რთული იყო ეს ერთი კვირა, როგორ დაკარგა მან საათი და როგორ ნელ-ნელა დაკარგა მან დროის განცდა, დროის შეგრძნება. He even described a strange nervousness that he felt coming in to this first session back. და მეტიც მან აღწერა ეს რაღაც უცნაური ნერვიულობა სესიაზე მოსვლის წინ. So Feldman helped Mr. A understand that his fantasy of the analyst's confusion and embarrassment was a defense. Feldman-მა გაიგო, რომ პაციენტის ასე ვთქვათ, ეს შეცდომა და დაბნეულობა და თავდაცვა, უпростоად ეს დაბნეულობა იყო თავდაცვის გამოვლინება პაციენტის მხრივ. It was a projective identification of the patient's own confusion and embarrassment about being separated from the analyst for a week. ანუ როგორც ჩანს, როგორც ხედავთ, სინამდვილეში ის რაც პაციენტმა დააბრალა ანალიტიკოსი იყო მისი, ანუ ეს იყო თვითონ პაციენტი გრძნობდა თავს შერწმენილად, ტოვებულად შეიძლება ითქვას ამ ერთი კვირის განმავლობაში და დაბნეულად, რომელიც მან მიაწერა თავის ანალიტიკოსს. In other words, it was Mr. A who was confused and embarrassed and in need of help, not the analyst. და როგორც ხედავთ, სინამდვილეში ეს იყო Mr. A, რომელსაც სჭირდებოდა დახმარება და არა ანალიტიკოსი. As Mr. A considered this, as he thought about it, he remembered an incident that occurred during the week. და როცა ამას იხსენებდა Mr. A, გაიხსენა კიდე ერთი შემთხვევა, რომელიც ამ კვირის განმავლობაში მას გადახდა. At Mr. A's workplace, at his job, Mr. A was asked to move to a more spacious office elsewhere in the company. ესე იგი, Mr. A-ს თხოვეს სამსახურში, რომ მის კომპანიაში გადასულიყო სხვა ოფისში. Spacious როგორ იქნება, ხო არ იცით? Big. მოცულობით, მეტი სივრცე. ანუ გადასულიყო სხვა ოფისში, რომელიც უფრო დიდი ზომის იქნება. Mr. A had vacated his office
while two of his co-workers who shared the office were themselves on vacation. You want me to repeat that? Yes. Yeah. Mr. A left the office to go to the bigger office, while two of his co-workers who shared that smaller office were on vacation. ანუ როცა მისტერ A გადავიდა დიდ ოფისში, ამ დროს მისი ორი კოლეგა, რომელთანაც რომელთანაც ჰქონდა საზიარო ეს პატარა ოფისი მანამდე, ისინიც წასულები იყვნენ შვებულებაში. Notice all the references to vacations. და როგორც ამჩნევთ, აქ ბევრი შვებულებასთან აგვაქვს საქმე. When the co-workers returned to the office, they bitterly complained that Mr. A had left the office in a terrible mess. და როდესაც ეს ორი კოლეგა დაბრუნდა, მათ ასე თქვა დაიჩივლეს, რომ მისტერ A-მ მათი ეს მცირე ოფისი, რომელიც საზიარო ოფისი იყო, ძალიან არეული დაახვედრა. Mr. A, however, felt that his co-workers were unreasonable and making a fuss. Keith, can you remind me what is fuss? Complaining. They were complaining unreasonably. They were exaggerating. Okay. მოკლედ ეს ორი კოლეგა ძალიან წუწუნებდა და შიოდა ამ საკითხს, რომ ძალიან არეული დაგვახვედრა ეს ოფისი. Okay, sorry. Okay. Feldman understood the story as a parallel to what had happened so far in the session. და Feldman იხსენებს ამ ისტორიას, პაციენტის მიერ მონათხრობს ოფისთან დაკავშირებულს, რომ ეს ძალიან გავს იმას, რაც სესიაზე. It was another version of the patient's projective identification. რომ ეს იყო კიდე ერთი ვერსია პაციენტის პროექციული იდენტიფიკაციის. Mr. A, who had moved into a more spacious office, regarded the workers with condescension and superiority. So, Keith, you mean when Mr. A moved to a bigger office, what did he do? Well, he felt when he moved to the bigger office, he left a mess. Yes. The co-workers came back and thought this is a terrible mess. They were upset, but he felt that they were complaining and he regarded them with condescension and superiority. I guess. მოკლედ ესე იგი აღმატებული პოზიციიდან მოკლედ წინააღმდეგობა გაუწია მათ ჩივილს და ცოტა მტრულად მოეპყრო მოკლედ იმ ორ კოლეგას, რომელიც ჩიოდნენ, რომ ეს ოფისი არეული დაგვახვედრა. It was the co-workers who were left with the mess, not Mr. A. და როგორც იცით, ეს იყვნენ კოლეგები, რომლებსაც მან შეატოვა ეს არეული ოთახი და ეს არ იყო Mr. A. And it was the analyst, at least at the start of the session, who was messed up about the appointment time, not Mr. A. და როგორც ხედავთ, პარალელი შეგიძლიათ დაინახოთ, ეს იყო ანალიტიკოსი, რომელსაც მან მიაწერა თავისი შეცდომა, რომ ვითომ ამ ანალიტიკოსმა დაუშვა ესე იგი სესიის დაჯავშნის დროს შეცდომა და ეს არ იყო თვითონ. So let's just assume that Feldman compassionately and tactfully, do you know that word, Temo, tactfully? Yes, tactfully. Okay. Let's say that, Feldman compassionately and tactfully helped the patient reclaim his projected feelings of shame and confusion. Let's just assume that was the case. Yes. Როგორ ფიქრობთ, reclaim იქნება, როგორ თარგმნოთ? Take back? Take back, okay. გამოიწვია. მოკლედ, როგორც ხედავთ, Feldman-მა ძალიან
ესე ვთქვათ, თანაგრძნობით და ტაქტიანად, ესე იგი, დაეხმარა პაციენტს, რომ ის გრძნობები, რომლის პროექცირებაც მოახდინა მან ანალიტიკოსზე, უკან დაებრუნება. If he could help him see that Mr. A's confusion was based on his own shame and humiliation. One more time, please, Keith. What Feldman tried to do was show that the patient's sense that the analyst was confused was a projection of his own shame and confusion about missing him during the week. Right. მოკლედ, როდესაც ფელდმანი გვაჩვენებს არის, რომ პაციენტი გრძნობდა, ესე იგი, შერცხვენილად თავს იმის გამო, რომ მას ენატრებოდა თავისი ანალიტიკოსი, ამას ვერ აღიარებდა და ამის, ასე ვთქვათ, გაუგებრობა იწვევდა მასში არეულობას და ამის პროექცირებას ახდენდა ანალიტიკოსზე და სხვებზეც კოლეგებზეც. If he did it compassionately, then we can assume this was a good session. That to amas, you mean if the patient did it compassionately or the analyst? No, if the analyst helped him understand it in a compassionate way, then we can say this was a successful session. Right. Ანუ თუ ანალიტიკოსი ამას განახორციელებდა თანაგრძნობით და დაეხმარებოდა პაციენტს თავისი გრძნობების გაგებაში, მაშინ ჩვენ მივიჩნევდით, რომ ეს კარგი სესია იყო, წარმატებული სესია იყო. But notice two things. მაგრამ უნდა შევნიშნოთ ორი რამ. Firstly, Feldman was not affected by the projection. პირველ რიგში, როგორც ხედავთ, ფელდმანი არ იყო affected, არის გავლენა არ მოახდინა რა, ანუ emotionally moved? Yeah, I know what's that. Just trying to find the exact word we probably have. Ano. Sorry, თქვი არ მოექცა გავლენის ქვეშ. Ano არ მოექცა ამ პროექციის გავლენის ქვეშ ანალიტიკოსი. Okay. He empathized with Mr. A, but remained calm and knew that he had not double booked the session. მოგეთ თანაგრძნობით მოეპყრო პაციენტს და გააგებინა, რომ ეს არ იყო ორმაგი დაჯავში, არ იყო შეცდომა არ ქონდა დაშვება. Secondly, Feldman mainly interpreted the defense of projective identification. Keith, one more time, please. Secondly, Feldman mainly interpreted the defense of projective identification. როგორც ხედავთ, ფელდმანმა ძირითადად მოახდინა პროექციული იდენტიფიკაციის როგორც დაცვითი ფუნქციის ინტერპრეტაცია. He tried to help Mr. A see that he was projecting his own shame and confusion into the analyst because it was too painful for him, Mr. A, to sit with and think about. და როგორც ხედავთ, პაციენტისთვის იყო ძალიან ძნელი დაეტია ეს გრძნობები, როგორც არის თავს გრძნობდე არეულად, დაკარგულად და გცხვენოდეს და მან მოახდინა ამ გრძნობების გადატანა ანალიტიკოსზე, ან პროექცირება მოახდინა, რადგან ვერ იტევდა ამ გრძნობას. თავი დაიცვა ამ პროექცია როგორც თავდაცვა. So that is an example of Kleinian projective identification and how it might be worked with clinically. და როგორც ხედავთ, ეს არის კლაინიანური პროექციული იდენტიფიკაციის მაგალითი და როგორ შეიძლება პროექციული იდენტიფიკაცია ფუნქციონირებდეს კლინიკურ სივრცეში. I now want to turn to a brief discussion of a case by Lawrence Brown. და მინდა რომ Lawrence Brown-ის кейსიც განვიხილოთ. Lawrence Brown is an American Bionian analyst. რომელიც არის ამერიკელი ბიონიანელი ანალიტიკოსი. This is taken from an article by Brown called Wilfred Bion's Ego Psychology. აჰა. და ეს არის სათაური არის ვილფრედ ბიონის ეგო ფსიქოლოგი.
Sally is an 18-year-old exceptionally intelligent young woman. Sally არის 18 წლის exceptionally very smart. Very smart. Okay, yeah, sometimes I can't just hear word. ანუ Sally არის 18 წლის ძალიან გონიერი პაციენტი. She came into analysis to deal with intense anxiety that she experienced with her school friends. Is analysis analysis დაიწყო იმ შფოთვის გამო, რომელსაც ის განიცდიდა მისი სკოლის მეგობრებთან ურთიერთობაში. As the analysis proceeded, Brown, over a period of time, was slowly able to show her that underneath her condescending attitude, she actually felt insecure about herself. და როდესაც ანალიზი გაღრმავდა, ანალიტიკოსი ბრაუნი გვაჩვენებს, რომ პაციენტი უფრო და უფრო დაუცველად გრძნობს თავს, უფრო და უფრო დაუცველად გრძნობს თავს. Sally had very high achieving academic parents who rarely complimented Sally. მნიშვნელოვანია ის ფაქტი, რომ სალის მშობლები არიან ძალიან აკადემიურად, მოკლედ ძალიან how did you put it academically? They were very high achieving professors. ძალიან მაღალი მიღწევები აქვთ, პროფესორები არიან აკადემიურ სივრცეში, სალის მშობლები, რომლებიც არასდროს კომპლიმენტს არ ეუბნებიან სალის. Their lack of complimenting their daughter, because they didn't compliment their daughter, Sally felt doubtful about her own self-worth. და სწორედ იმიტომ, რომ ისინი არ აქებენ სალის, სალის აქვს ძლიერი self-doubt, არის საკუთარი თავის მიმართ ეჭვს განიცდის რა. Do we have self-doubt? თავდაჯერებლობა აქვს. Sally, during the sessions, Sally was removed from her emotions or detached from her emotions, and there were often long silences. და სესიების დროს Sally იყო მოწყვეტილი საკუთარ ემოციებს, ან განჯაჭვული მოწყვეტილი ალბათ, და ხშირად ჩუმად იჯდა სესიაზე. As a result, Brown experienced an empty feeling while he was with her. და ანალიტიკოსი ბრაუნი განიცდიდა გრძნობდა სიცარიელეს, როდესაც Sally იყო ოთახში. Sally's stories were often about uncomfortable sensory experiences, like her difficulties sleeping or complaining about the glare of the sun. You want me to say that again? No, I got it. The Sally ხშირად საუბრობდა უსიამოვნო და არაკომფორტულ აღქმით შეგრძნებით გამოცდილებებზე, როგორც არის მაგალითად ძილის დროს რაღაც წუხილი ან ზედმეტი მზის ნათება მის სახეში და ასე შემდეგ. These irritating sensory experiences seemed to substitute for deeper emotions and feelings that Sally had no words for. Right. და თვალშისაცემი იყო ბრაუნისთვის, რომ ეს შეგრძნებითი გამოცდილებები, რომელზეც Sally ლაპარაკობდა, იყო ერთგვარი ჩამნაცვლებელი იმისა, რასაც Sally განიცდიდა მშობლებთან მიმართებაში და ამაზე საუბარი არ შეეძლო. არა მარტო მშობლებთან მიმართებაში, ზოგადად განიცდიდა. As a result, Brown felt a flatness in himself, a lack of imagination in response to her stories. So Brown felt flat about. In other words, because there were long silences and the stories were mainly about sensory experiences, Brown felt a flatness in himself and a lack of imagination in response. ანუ ანალიტიკოსი გრძნობდა რაღაც
შეიძლება მომეხმაროთ, ცოტა მიჭირს როგორ თარგმნო ანალიტიკოსის წარმოდგენების ნაკლებობა, ანუ წარმოსახვით ნაკლებობა. ზედაპირულობას განიცდის. Let affect არის ხოლმე გასადავებული affect. გასადავებული, ზუსტად. ანუ ვერ სიღრმე არ იგრძნობოდა კომუნიკაციაში, მოკლედ ანალიტიკოსის კონტრტრანსფერს აღწერს. Go ahead, Keith. In terms of projective identification, we could say that Sally was projecting an internal flatness or deadness into the analyst. We could say that. მოკლედ Sally am შინაგანი აი ამ გასადავების ან ზედაპირულობის რასაც სიღრმე აკლია და ემოციური ფსიფერმკრთალით შეიძლება უწოდოთ ამ შემთხვევაში მე მგონი ზუსტად ვიგებ ზუსტად გადმოცემ ამის პროექცირება ამისი რეციპროკაცია ხდება ანალიტიკოსის მიერ ანალიტიკოსის შინაგანი გამოცდილება სალის შინაგანი გამოცდილებას მეტნაკლებად ემთხვევა. But to interpret this would only confuse Sally and probably feel to her like an accusation. მაგრამ თუ ანალიტიკოსი ამის ინტერპრეტაციას მოახდენს და შეატყობინებს სალის ექნება ერთგვარი თითქოს რაღაცა ბრალს დებენ მას. არ ექნება დადებითი რეაქცია ამ ინტერპრეტაციაზე. So over a period of several months, Brown simply sat with the flatness and took note of it. და მრავალი თვის განმავლობაში ანალიტიკოსი ბრაუნი უბრალოდ იჯდა აი ამ გასადავებულ ემოციასთან, რომელსაც არ ქონდა სიღრმე, აი შეფერილობა, უბრალოდ ასე ვთქვათ, იყო ამასთან ამ მდგომარეობაში. Put in a Bionian way, he contained it and waited. თუ ჩვენ ამას გამოვთქვათ ბიონისეული ენით, ანალიტიკოსმა დაიტია პაციენტი და მშვიდად იცდიდა. During several sessions that occurred in the winter, Sally spoke of how she was constantly irritated by the glare of the sun. და სალი ხშირად საუბრობდა ამ თვეების განმავლობაში, რამდენად გამაღიზიანებელი იყო მისთვის ის ჭვრიტინი თუ როგორ უნდა ითქვას, ის ნათება მის. She felt overstimulated and bombarded by the sun. და ის გრძნობდა ზესტიმულირებულად და bombarded დაბომბილა. ზედმეტი ზესტიმულირებული საკმარის. The sun seemed to follow her from room to room, and she felt helpless. თითქოს მზე დაძდევდა ოთახიდან ოთახში და ის გრძნობდა უმწევად თავს ამ გამოცდილებასთან მიმართებაში. During these sessions, Brown continued to pay attention to his own flatness of feeling. ნუ სესიამდე ბრაუნი ანალიტიკოსი უბრალოდ რჩებოდა ამ გრძნობასთან, ის გასადავებულ ემოციასთან. Finally, in one session, Brown had a reverie. და გარკვეული პერიოდის შემდეგ ანალიტიკოსს ჰქონდა რაზეც ვისაუბრეთ reverie, ანუ ეს არის მდგომარეობა, რომელიც ზოგჯერ ანალიტიკოსს აქვს, როცა ჩაფიქრებულია, როგორც თქვით, და რაღაც წარმოსახვის და ღრმა ჩაფიქრების შედეგად რაღაც აღმოცენდება. Brown had a vague memory of something he had learned in a college science class decades earlier. და ბრაუნმა გაიხსენა, რომ მეცნიერების class, გაკვეთილზე მეცნიერებას როცა სწავლობდა, ანუ რაღაც ისწავლა საინტერესო. ანუ მეხსიერებაში ამოტივტივდა რაღაც მოგონება ამ ის რაც go ahead, Keith. He vaguely recalled the scientific term azimuth. და მან ბუნდოვნად გაიხსენა მეცნიერული ტერმინი
აზიმოთი. Azimuth is a technical term that refers to the arc of the sun as it cuts across the horizon in winter. You want me to repeat that? No. Keith, is it azimuth TH or V? Yes, it's AZIMUTH. აზიმუტი არის რომელზეც ზომავენ სამხედრო ტერმინია თითქმის. აზიმუტი. აზიმუტი, გასაგები. ანუ მოკლედ გაიხსენა რომ ეს არის მზის როდესაც მზე ქმნის რაღაც ტრაექტორიას და არკას. In winter, the sun is much closer to the horizon. და ზამთარში მზე არის გაცილებით ახლოს ჰორიზონტთან. So Brown decided to share this memory with Sally. და ბრაუნმა ანალიტიკოსმა გადაწყვიტა რომ გაუზიაროს ეს რევერი რაც მოგონების სახით ამოტივტივდა მის გონებაში. In response, Sally relaxed and offered a rare emotional free association. Keith, one more time the first part. So what did Sally do? So after he shared the idea of azimuth with her and told her, I have a memory of this from my college years, Sally relaxed and offered a rare emotional free association. In other words, it wasn't sensorial. Okay, so that opened the new direction. ანუ როდესაც ანალიტიკოსმა გაუზიარა რევერის შესახებ, აზიმუტის შესახებ, რაც მან იცოდა, პაციენტი მოდუნდა გაუკეთესად იგრძნო თავი და ამან ასე ვთქვათ, გეზი მისცა ახალ თავისუფალ ასოციაციებს. უпростоად თავისუფალ ასოციაციებს. What Sally said was, my mother is always in my face and all over me. და რაც სალიმ თქვა იყო რომ დედაჩემი ყოველთვის ანუ შეიძლება დამეხმაროთ ანუ when someone is always on your face ნიშნავს მეჩხირება იქნება ჩემ თვალწინ არის სულ თვალში მეჩხირება არის ზუსტად რასაც ნიშნავს ცოტა ჟარგონულად არის გამოთქმული თუმცა ალბათ ხო იგულისხმება რომ თვალწინ ამყავს სულ მუდამ თვალწინ მეჩხირება კი თვალწინ ხშირად ხვდება რასაც ინტრუზიულ დედას უწოდებენ ზოგჯერ ლიტერატურაში. Then Brown tried to make a connection between Sally's experience of the sun and her experience of her mother. Keith, did he tell Sally? Yes, so then he said to Sally, I think when you're talking about the sun, you may be talking about this very uncomfortable experience with your mother. ანუ ბრაუნმა უთხრა რომ სავარაუდოთო როდესაც შენ საუბრობ მზეზეო თუ როგორ გაღიზიანებს მზეო სავარაუდოდ სინამდვილეში შენ საუბრობ დედაშენზე. Now Sally had difficulty seeing the connection, but yet Brown felt encouraged by this momentary breakthrough. მიუხედავად იმისა რომ სალის უჭირდა პარალელის დანახვა ამ ორ რამეს შორის მზე რომელიც უჭრიტინებს და დედა რომელიც თვალში ეჭხირება ქონდა რაღაცა საინტერესო მომენტი შეიძლება. So we can say that Brown had a reverie, or in this case like a kind of a dream memory about azimuth, and this allowed Sally to at least momentarily make a connection to her mother. როგორც ხედავთ ანალიტიკოს ქონდა რევერი რომელიც რო გაუზიარა პაციენტმა დააკავშირა ეს ორი ერთმანეთს დედა და მზე. It's interesting because in English the word azimuth sounds like the word mother. Okay. but it didn't strike me that way. Well, azimuth, mother. Oh, okay. So the last part. ანუ და საინტერესო არის ყურადღება მივაქციო თვითონ სიტყვის ხერადობას თუ კონსტრუქციას, რომ სიტყვა აზიმოთი ინგლისურად სიტყვა mothers გავს, იმიტომ რომ moth არის სიტყვაში, ანუ როგორც დედა იწყება სიტყვა ინგლისურში.
Together, Sally and her analyst had uncovered an underlying anger towards her mother, which had only been expressed before as a sensorial irritation. როგორც ხედავთ, ანალიტიკოსმა და პაციენტმა მოახერხეს ის, რომ სალის დედის მიმართ გრძნობები, როგორც არის ეს გაღიზიანება და ბრაზი, გამოავლინონ პირდაპირ ფორმით, რომ სალი აცნობიერებს, რომ ეს დედა ჩემთან არის დაკავშირებული და მას აღარ ჭირდება მოიშველიოს რაღაცა სხვა, რაზეც პროექცირებას ახდენს გაუცნობიერებელი შინაარსის ემოციის. Several months later, in another session, Sally's body language seemed to convey to Brown that she felt awkward in his presence. So several months later. Yes, in another session, Sally's body language seemed to convey to Brown that she felt awkward being with him. ანუ რამდენიმე გარკვეული თვეების შემდეგ ერთ-ერთ სესიაზე სალის სხეული გადასცემდა მაგას თითქოს ატყობინებდა ანალიტიკოს, რომ სალი არ გრძნობდა თავს კარგად. When Brown asked her if this was so, she said she wasn't aware of that at all. და თუ ბრაუნი კითხავდა როგორ ახარ ამის ნახوار არის დაკავშირატო ზიხარ ესე ან ესე შემდეგ, სალი იტყოდა რომ არ ვიცი მე ანუ არის not aware means არ იცოდა ამის შესახებ, არ იყო ცნობიერი ამის შესახებ. She then said that she often feels inspected by her friends, but she doesn't feel that here. So Sally said that she was inspected by her friends. Well, what she said was, I don't feel inspected by you. I don't feel uncomfortable here, but I often feel inspected by my friends. მეგობრებო, როგორ იქნება inspected? Inspectirებას ნიშნავს, ანუ like inspected is you know, okay. But inspected არის შემოწმება. დამხედველობაც არის. ხო, ანუ სალიმ თქვა, რომ შენთან არ გძნობო თავს, რომ შენ ინსპექტირებას მიწევ ამაზე და ესე. მაგრამ ჩემი მეგობრებისგან ხშირად გძნობ ამას. ასეთ მზერას შეიძლება. Okay? Yep. Yeah, okay. Then Brown, at that moment, had another spontaneous memory or reverie, like the Asimov memory. და შემდეგ ანალიტიკოსმა ბრაუნმა ბრაუნს ჰქონდა კიდე ერთი რევერი, იმის მსგავსი, როგორიც იყო აზიმოვი. A few years earlier, Brown himself had visited an outdoor museum in Moscow. მრავალი წლის წინ ბრაუნი სტუმრობდა outside museum would be Moscow. The museum was like an outdoor graveyard for statues from the old Soviet Union. ეს მუზეუმი იყო ესე იგი სამხედრო რა სოვიეტ როგორ არის საბჭოთა სამხედრო პერსონალის ძეგლები იყო იაცის ქვეშ. This outdoor museum was located next to a new, well-maintained indoor museum. და ეს ღია მუზეუმი, ღიაცის ქვეშ არსებული მუზეუმი იყო, კარგად გაწყობილი და ასე ვთქვათ, მოწყობილი, indoor იქნება შიდა დახურული მუზეუმი, რომელიც შენობაში არის. გვერდი-გვერდი იყო ეს ორი მუზეუმი. So again, Brown decided to share the memory with her. და ბრაუნმა გადაწყვიტა, რომ გაეზიარებინა ეს, რაც გაახსენდა მუზეუმების შესახებ. Sally said that that memory reminded her of a movie called Goodbye Lenin. და სალიმ თქვა, რომ ის რაც მან მოისმინა, რაც ანალიტიკოსმა გაუზიარა, ახსენებდა ფილმს ნახვამდის ლენინი, რომელსაც ბრწყინვალე საუნდტრეკები აქვს. Okay. In this movie, an older East German woman had fallen into a coma
while East Germany was transformed into a non-communist state. Keith, can you please repeat one more time? So in that Sure, of film, course. So in that film, Goodbye Lenin, the movie was about an older East German woman who had fallen into a coma right when the East German state was being transformed into a non-communist state. ანუ ეს ამ ფილმში არის ქალბატონი, რომელიც ვარდება კომაში და რომელიც აღმოსავლეთ გერმანიაში ხდება ეს და თუ სწორად გავიგე, რომელიც როიღვიძებს Keith, so that part of Germany when she fell into coma. So Sally, after he tells her about the museum memory, Sally says, "Oh, that reminds me of a movie called Goodbye Lenin." And then she starts to recount the plot to him and says, you know, it's about an older East German woman who falls into a coma due to a heart attack right at the same time that East Germany is becoming a non-communist state. Oh, I see. So when the German integrated. Yes. Okay. ყველაფერი გავიგე. ანუ მოკლედ, როდესაც ანალიტიკოსმა ეს რევერი გაუზიარა, პაციენტმა თქვა, რომ ეს მაგონებს ფილმს Goodbye Lenin-ს, რომელშიც ქალი, რომელიც კომაში ვარდება და ხიმე შემდეგ გამოდის კომაში ვარდება აღმოსავლეთ გერმანიაში, რომელიც შემდეგ კომუნისტურ აღმოსავლეთ გერმანიაში ჩავარდა კომაში და გაიღვიძებს, როცა არაკომუნისტური. იყო გაერთიანებული გერმანია. მადლობა, მაია. Okay. In the movie, the woman's family felt that this woman could not tolerate the loss of her beloved communist government. So they tried to hide these changes from her. So who tried to hide? So in other words, ოჯახი ფიქრობს, რომ ვერ გადაიტანს ეს ქალი გამოღვიძებას არაკომუნისტურ ქვეყანაში და ის კომუნისტურ სპალერს უკრავენ, ვითომ ისევ კომუნისტში არიან, უმალავენ ამ ფაქტს. Okay. იმიტომ რომ უყვარდა ის სისტემა. Okay. Go ahead, Keith. The movie, as I recall, the movie is something of a comedy. Right. Yeah. Okay. So Sally recounts the plot to Brown. Sally, how is the recount? She tells him the plot of the movie. Then Brown has an idea, and he says, some people may have missed the strange kind of safety that they felt during the Soviet era when everything they did was inspected and watched. Want me to say it again? No. ანუ ბრაუნი ესე იგი შენიშნავს, რომ სანამ გერმანიის ეს აღმოსავლეთ ნაწილი იყო საბჭოთა, ყველაფერი იყო ინსპექტირებული საბჭოთა კავშირის მიერ. არა. შეიძლება ზოგიერთი ადამიანი მისწიროდეს ისეთ ეპოქას, როცა დაცულად გნობდნენ თავს, როცა ყველაფერი იყო ანუ კონტროლის და რაღაც თვალის მეთვალყურეობის ქვეშ. Okay. I'm დაცულობის ხანას. მე ვარ დილის 7 საათიდან. სესიებში და ცნემონი დაღლილი ვარ და შეგიძლია გააგზავნო. არა. რატო კარგად თარგმნილი? ეს კეპშენებს თუ ჩართავს დაგეხმარებათ ტექსტს აი. კეპშენები სადე და არ გამომადგა. Okay. არა უჭირს ვეცდები რომ კარგად კონცენტრირდე. Okay, go ahead, Keith. მაგრამ მადლობა დახმარებას კიდე დამჭირდება დარწმუნებული. So then Sally said, yes, she had read about this. და სალიმ თქვა რომ კი ამის შესახებ მაქვს საკითხული. The communist state had kept people in line, and some of them couldn't tolerate the freedom of democracy.
და ზოგიერთ ადამიანს არ შეუძლია დემოკრატიული თავისუფლების ტოლერირება. At the end of the session, Brown made a suggestion. და სესიის ბოლოსში ბრაუნმა თქვარი suggestion არ არის მაინც და მაინც შეთავაზება ამ კონტექსტში. ვარაუდა. ვარაუდი გაუზიარა. Brown suggested that maybe for Sally, the constant feeling of being inspected by her friends and by her mother might be similar. და ბრაუნმა გაუზიარა მოსაზრება, რომ შესაძლებელია, როგორც აი გერმანიაში, აღმოსავლეთ გერმანიაში საბჭოთა რეჟიმი ახდენდა მოსახლეობის ინსპექტირებასო, შეიძლება ეს იმის მსგავსია, როგორც შენ მშობლები გეპყრობიანო შენ. არა, მშობლების და მეგობრების ინსპექტირება შეიძლება მსგავსი იყოსო. მშობლების და მეგობრების მართალია. როგორც სალი როგორც გძნობს თავს მეგობრებთან და მშობლებთან, დაახლოებით ისე გძნობდნენ აღმოსავლეთ გერმანიის მოსახლეობა თავს კომუნისტურ რეჟიმში, აი ეს უთხრა ბრაუნ. He suggested that although she felt very uncomfortable in being inspected, there might also be a measure of safety in it too. და სალიმ გაუმხილა, რომ იმისა მიუხედავად შეიძლება ეს ინსპექტირებულად გძნობდეს თავს, მაგრამ რაღაც დაცულობაც ახასიათებს ამ თუ კომფორტს. ანალიტიკოსმა გაუმხილა. თუ სალიმ. არა, სალიმ. Was that said by Sally or the Brown? No, Brown said that. Oh, Brown said it. You might. ანალიტიკოსმა თქვა, რომ შეიძლება იმის თანახმად რა ეს დამხედველობა და ინსპექტირება, მაგრამ რაღაც დაცულობის გზნობაც შეიძლება ახლავს. Sally said that that interested her and that she would give it some thought. და სალიმ თქვა, რომ საინტერესოდ ჟღერსო და ვიფიქრებ ამაზე. And here the session ended. აქ დასრულდა სესია. As in the azimuth session, Brown takes in. Yes. We have about 20 minutes. Okay. Yeah, just to keep in mind, maybe a little more. I'm not sure, but we have 20 minutes, and I would like you to keep some time for Q&A after the presentation. Maybe I'll just end with this. Not necessary. Keith, please go ahead. I just wanted to remind you. Okay. Okay. I may stay longer. I'm fine with it. Okay. All right. You told me about 2:00. So in this session, Brown takes in his experience of Sally being uncomfortable with him. და ამ სესიაზე ბრაუნი იხსენებს, რომ სალი გძნობდა არაკომფორტულად თავს. He contains that feeling and then has a reverie about the museums. და როგორც გახსოვთ, მან დაიტია ეს გზნობა, კონტეინერება მოახდინა და ქონდა რევერი მუზეუმის შესახებ. That leads to a reverie in Sally about the movie Goodbye Lenin. რომელიც აჩენს თავისებურ რევერის სალიში ნახვამდის ლენინოს ფილმის შესახებ და ფილმის შინაარსის შესახებ. After Sally tells the plot of the movie, Brown has another reverie that maybe she is talking about herself, that maybe she, although she dislikes being inspected, maybe there's some safety in it. და ბრაუნი ფიქრობს, რომ სალიმ ეს ფილმის შინაარსი რო გაიხსენა, სცენარი, ამაში სინამდვილეში სალი საუბრობს თავის თავზე, რომ აი ამ ინსპექტირებაში არის რაღაც დაცულობის გზნობაც და კომფორტი. What I think is implied here is that Sally, at 18 years of age, might prefer to hold on to a younger form of relating to her mother. და რასაც მე ვფიქრობ, რომ ამ 18 წლის სალი ცდილობს, რომ დარჩეს
Keith, can you say one more time? And Maya, can you please intervene and help me with translation? So I think what is implied here is that Sally, at 18 years of age, might prefer to hold on to a younger form of relating to her mother. Okay. Got it. Მოკლედ 18 წლის სალიც ცდილობს რომ ესე იგი შეინარჩუნოს ის ადრეული ფორმა, ახალგაზრდა ფორმა დედასთან მიმართების. მაია, დაეთანხმები თუ რაღაც აკლია ჩემსთან? 18 წლისთვის შეუთავსებელი, კი. 18 წლისთვის შეუთავსებელი. ადრეული, okay. პროტესტის და ყველაფერს. She may prefer this over accepting the new developmental challenges of early adulthood and its greater range of freedom and individuality. Want me to say that again? No. მოკლედ და ეს რა თქმა უნდა დაკავშირებული არის ზრდად თავისუფლებასთან და ინდივიდუალობასთან, რომელიც ახლავს განვითარებას, ანუ სალი იზრდება და სიტყვებით რო ვთქვათ, დაახლოებით ისე იცვლება, როგორც გერმანია შეიცვალა აღმოსავლეთ. მან შეიძლება ამჯობინოს დედასთან ისე ბავშვურად არჩენა, ბავშვური ურთიერთობის შენარჩუნება, ვიდრე ის თავისუფლება, რომელიც მოსდევს ამ ასაკს. ამჯობინებს ამ იმას. ზუსტად. So the point I want to make here is that through patient waiting and containment and reverie, okay, shall I just continue? Okay, so the point I want to make is that Brown is patient. He sits with the flatness and he allows slowly some reverie to occur, which then they both dream together. They both have a conversation where they both dream something, and they get underneath the more the more limited sensory meanings, and they get to an important realization about the relationship between her and her mother, and some of her anxieties about growing up. Right. So this is about mutual dreaming. Mutual dreaming. Yes. ანუ როგორც რისი თქვა სურსო ბატონი ჰარტმანი იძახის არის ის რომ ყურადღება მივაქციოთო mutual არის საერთო ანუ ერთდროულად რო ხდება ამ შემთხვევაში ან საზიარო სიზმრისეულ ურთიერთქმედებას პაციენტსა და ანალიტიკოსის არაცნობიერს შორის. თორე ეს reverie არ არის თლად ცნობიერი ფენომენი, ამდენად და როგორ ხსნის მთელ რიგ ასოციაციებს თერაპიულ პროცესში, რომელიც უკავშირდება პაციენტის დედას და რომელზეც საუბარის პაციენტს ძალიან უჭირს თვეების განმავლობაში. და ეს ხდება კონტეინერების ან დატევის შემდეგ. Please continue, Keith. I think that's it. I mean, I just want to get across how this mutual dreamlike conversation allowed them to understand what was underneath the sensory experiences. და როგორც ხედავთ ეს ასე ვთქვათ ერთდროული პროცესი, პარალელური პროცესი ეხმარება მათ, რომ სალიმ გადაამუშავოს სიზმრისეული აქტივობით, სიზმრისეული ფსიქიკური მოქმედებით შეიძლება ითქვას ის სირთულეები, რაც მას აქვს დედამისთან მიმართებაში. And maybe you could say, I'm also hopeful that you can see the difference between Feldman's use of projective identification and Brown's use of projective identification. იმედი მაქვს, რომ თქვენ დაინახეთ განსხვავება ფელდმანისა და ბრაუნის მიერ პროექციული იდენტიფიკაციის სიას როგორ მოეპყრო ეს ორი სხვადასხვა ანალიტიკოსი. შეიძლება კითხვა თუ მე დავსვა. Q&A or you would like to say a little bit? Okay. No, that would be Okay. მოკლედ კითხვა პასუხის რეჟიმზე გადავიდეთ, ჩვენ გვაქვს 10 წუთზე მეტი. ბატონმა ჰარტმანმა დოქტორ 10 წუთში, თუ სურვილი გვექნება ცოტა მეტი ხანი შეგვიძლია ვიყოთ, მე მაქვს დრო ცოტა, თუმცა მოკლედ ეხა დავუსვათ პირველ რიგში ბატონ ჰარტმანს შეკითხვები და შემდეგ გავაკეთებთ. იცით რა ვერ გავიგე, აი ამ განსხვავების შესახებ პირველ кейსში რატო იყო ის პროექციული იდენტიფიკაცია და არა მხოლოდ პროექცია?
ანუ ჩემთვის რაღაც თითქოს ის მხოლოდ პროექციას გავდა. მეორე შემთხვევა ზუსტად გავიგე თვითონ პროექციული იდენტიფიკაციის შინაარსს და პირველი თითქოს ანუ მხოლოდ იმ ერთი მხრიდან მიდიოდა ეს პროექცია. ანკო თუ გსურს რომ ინგლისურად კითხო შეგიძლია ეგეც, ვისაც ექნება სურვილი ლაპარაკ ანუ ინგლისურად დასვას კითხვა არ არის პრობლემა, თუ არა და ვთარგმნი რა თქმა უნდა. Keith, the question is that our dear colleague Anko has a little difficulty to see where is the in case of Feldman, where is the identification part. She could see easily the projection, but where is the identification part in that case? I see. Well, that's a good question. I think that's precisely the point. The patient uses projective identification, but the analyst in that example, he himself doesn't identify with the identification. The patient is using projective identification, but the analyst doesn't identify with it, doesn't take it in. He simply interprets it as a defense. Got it. Oh, yeah, got it. Okay. Whereas in the other example, Brown takes in the flatness and the deadness. He's affected by it. He can't think, but he waits. Yes. მე მგონი მაინც უნდა ვთარგმნოთ, ხო? პასუხიც. Okay. მოკლედ, ზუსტად ძალიან კარგი კითხვაო და სწორედაც ეს არისო ასე ვთქვათ, ნიშანდობლივი, რომ კლაინიანელი ანალიტიკოსი ფელდმანი არ ერთვება იდენტიფიკაციის ნაწილში, არამედ ის ინტერპრეტაციას უკეთებს პროექციული ეპყრობა ისე როგორც კლაინიანელი მოეპყრობოდა და აღიქვავს მას როგორც დაცვას. ხოლო ბრაუნის შემთხვევაში, ბიონიანელი ანალიტიკოსის შემთხვევაში, ის ჩართული არის, ის იდენტიფიკაციას ახდენს იმაზე, რასაც პაციენტი პროეცირებს ანალიტიკოსზე და ჩართული არის. ანუ ეს არის განსხვავება ეგრეთ წოდებულ ერთი გონების და ორი გონების ფსიქოლოგიას შორის, რასაც უწოდებენ ლიტერატურაში. ერთ შემთხვევაში არის Keith, can I elaborate with that a little more? Because what comes to my mind is the induced countertransference and the original. So, ანუ განსხვავება ინტერსუბიექტურ მიდგომას, რაც ბიონისეული მიდგომა ანკო შენ შეკითხვასთან დაკავშირებით არის ის, რომ არსებობს კონტრტრანსფერის მრავალი ფორმა, რა თქმა უნდა, მაგრამ კატეგორია რა ვიღოთ არის ორნაირი. ერთი არის, როდესაც განსაკუთრებით შედარებით ნაკლებად გამოცდილი ანალიტიკოსი თავისი პირადი ბიოგრაფიული, ტრაუმული თუ სტრესული გამოცდილებები სხვადასხვა ობიექტებთან ამისი ტრანსფერი ხდება. მეორე და ამას უწოდებთ კონტრტრანსფერს, რაც არის კლასიკური გაგება ფროიდიანული კონტრტრანსფერის შერევა, ასე ვთქვათ, ანალიტიკოსის სუბიექტური გამოცდილებების, ხოლო მეორე არის ეგრეთ წოდებული induced countertransference, რაც არის ინტერსუბიექტური სკოლის კონცეფცია, რაც ნიშნავს, რომ ანალიტიკოსის არაცნობიერი ახდენს პაციენტის არაცნობიერის რეციპროკაციას, არა ზუსტად ისე როგორც პაციენტი აქედან, არამედ საკმაოდ ისეთი მიახლოებითი ფორმით, რომელიც ეხმარება ანალიტიკოსს გაიგოს, რას გრძნობს პაციენტი და რას გადმოსცემს, რისი გადმოცემა სურს პაციენტის არაცნობიერი რის კომუნიცირებას, რის შეტყობინებას ცდილობს. და სწორედაც ეს ამ ორ მაგალითს შორის ძირითადად ეს განსხვავება იყო, რომ ერთი ანალიტიკოსი ჩართულია, მას თითქოს ის უთმობს თავის გონებას, რომ ერთად ნახონ სიზმარი შეიძლება ითქვას, რომელიც რა თქმა უნდა არ არის ზუსტი, მაგრამ როგორც ხედავთ, წვლილი შეიტანა იმაში, რომ პაციენტს ჰქონდა ასოციაციები, ესე ვთქვათ, და სესია კარგი სესია გამოვიდა. მადლობა. გავიგე კარგად. კარგი შეკითხვისთვის. შეიძლება მე დავსვა? გისმენთ დაჩი? თემო ისიც მაინტერესებს. ანუ პროექციული იდენტიფიკაცია პირველ და მეორე შემთხვევაში შევადაროთ, ანუ პირველ შემთხვევაში ანალიტიკოსმა ხო არ მოახდინა იდენტიფიცირება, მაგრამ რომ მოეხდინა,
ამას ექნებოდა ალბათ უარყოფითი გავლენა, ხო, ანალიტიკურ პროცესზე და მეორე შემთხვევაში ის რევი თუ რა ერქვა იმას? რევერი. ეგ ანუ რახან მოხდა ეგ, მაგას უკვე დადებითი გავლენა ჰქონდა. ეს თუ სწორად გავიგე, ასე იყო? კი, დათში მე მგონი სწორად გაიგე. ამის თქმა გსურდა თუ კიდევ გსურს გააგრძელო? ანუ პირველ შემთხვევაში ხო იყო რომ პროექციული იდენტიფიკაცია შანო ხო არ შედგა პირველ შემთხვევაში, იმიტომ რომ ანალიტიკოსმა არ მოახდინა იდენტიფიცირება. რომ მოეხდინა, ალბათ უფრო ცუდი გავლენა იქნებოდა, ხო, ასე ვთქვათ, ანუ თვითონ იგრძნობდა იმ დანაშაულის გზნობას კი არა, რაც აწუხებდა პაციენტს. მეორე შემთხვევაში თითქოს ეს სხვანაირი იყო, სულ რაღაცა პირიქით არაცნობიერი თქვენ როგორც თქვით, დაეხმარა ანალიტიკოსს. მაგრამ აქ მე მგონი ამ შემთხვევაში ცუდზე და კარგზე არ არის. ანუ დათში შეკითხვა ხო არა გაქვს? არა, მეტი აღარ. მადლობა. Okay. Keith, we might clarify something for Dachi because I think he has an interesting point that the involvement of the analyst is quite different from those two cases. In those two cases, and I think he noticed that Dachi noticed that the Feldman actually the fact that Feldman was not that involved with the patient in the same way as the Brown, that made a huge difference. But I think Dachi has a little categorical idea about the one might be bad and another might be good. So Dachi, სხვადასხვა პრიზმიდან უყურებენ მსგავს ასე ვთქვათ არაცნობიერ ძალას შეიძლება ითქვას რა. იმიტომ რომ Can I respond to that? Yes, Keith, just let me finish. I will say one more sentence and და რაც მნიშვნელოვანი არის რომ ერთ შემთხვევაში რა თქმა უნდა პაციენტის აქ არის ლაპარაკი პაციენტის პროექციული იდენტიფიკაციაზე, ანუ პაციენტი ახდენს პროექციას, ანალიტიკოსი აძლევს ინტერპრეტაციას და შემდეგ როგორც კლაინის მიხედვით პაციენტს შეუძლია რომ გაიგოს თავისი გრძნობები. ხოლო მეორე შემთხვევაში, ბრაუნის შემთხვევაში პროექცია ხდება, რომელთანაც თვითონ ანალიტიკოსიც ახდენს იდენტიფიკაციას და რაღაცა სხვა იწყება, ანუ ორივე გონება იწყებენ დიალექტიკურ ურთიერთქმედებას ერთმანეთთან. როგორც ხედავთ, ანუ ასოციაციები გრძელდება და ასე შემდეგ. ერთ შემთხვევაში უფრო დასრულებულ თერაპიულ მდგომარეობასთან გაქვს საქმე, მეორე შემთხვევაში გაქვს უფრო დინამიკურ პროცესთან. Go ahead, Keith, you wanted to say something. I'm going to respond as best as I can to the idea that one is not bad and the other good. I think in the case of Mr. A over the holiday lost something that he normally is able to hold on to when he's with his analyst. He loses it because of the intensity of his shame. And so the interpretation of projective identification helps Mr. A regain his usual level of composure and self-reflection with Feldman. In the case of Sally, however, they're getting to something that's completely new. And so if you understand the difference, Temo, that Feldman uses simply an interpretation of defense in order to reclaim something that was already there. Whereas with Brown had to sit with it for a long time to get at something that was completely new. Right. That's why they're not, that's why one isn't bad and the other is yes, good. Thank you, Keith. Dachi, თარგმნო თუ მადლობა. Okay. მადლობა, იმიტომ რომ კითხვები არის და დრო არ არის იმდენი. ქალბატონ მარინა გისმენთ? მადლობა, ბექას ქონდა ხელი აწეული ჩემზე ადრე მე ავწია ისე რომ დავაბადე. Keith, I have a patient calling right at 2. And so maybe I should say goodbye here. Right, okay, but I literally, she's going to be calling right at 2. Okay. All right.
არ ვიცი სამ წუთში რას მოვასწრებთ, მაგრამ დავსვათ შეკითხვა. და შემდეგ ჩვენ გავაგზავნებთ მოგეთ ბატონი ჰაარტმანი დოქტორებს ჩვენ შეგვიძლია ცოტა კიდე გავახსენოთ შეხვედრა თუ სურვილი. ხმა არ ისმის. ეხლა ისმის? ეხლა ისმის. ანას კითხვას გავაგზავნებ, რომ კლაინიანულ ფსიქოლოგიაში მაშინ რა განსხვავება პროექციულ იდენტიფიკაციასა და პროექციას შორის, იმიტომ რომ ამ кейსში აშკარად იდენტიფიკაციის ნაწილი დაიკარგა. Keith, the question is, what's the difference inside the Kleinian theory between projective identification and just projection? Because he had a hard time to see the identification in case of Brown. Right. That's a really good question. I mean, projective identification works with the idea, the fantasy that there is something in me which I want to disown, but I will project it into you, and you, in my unconscious fantasy, will identify with it. And that can lead to forms of control or forms of relating to the object, because it's not just projection. It's not just I get rid of something and walk away. I project it into you, identify that it's you, and then relate to you in a certain way. Now, Temo, should I say goodbye here? Because you should. I guess you should say goodbye. You have quite a few minutes. Thank you very much. Thank you. Thank you. Thank you. It was a real pleasure. Thank Bye. you. Real pleasure. Bye. Take care. Bye-bye. Thank you. თბილისში ხდება 10 საათი, ძალიან გვიანია თქვენთან. თუ გაქვთ სურვილი რომ კიდე ცოტა ხანი გავაგზავნოთ, თუ არა და შეგვიძლია ნელა დასასრულისკენ წავიდეთ, რა თქმა უნდა. მართალია ჩემი ნაწილი მოხსენების უკვე იმ სიშორეზეა დროში. რა ბატონ მარინას კითხვა მოვისმინოთ. ხო, ეს არა ქვია, ჯერ თეორიის ძალიან დიდი მადლობა საინტერესო სემინარისათვის და მე მაქვს ერთი შეკითხვა, რომელიც მინდა დამესვა კითისათვის და ახლა დაგისვამ შენ, იმიტომ რომ პრინციპში შენც იგივე მიმდინარეობას წარმოადგენ. Psikoanalisi სადაც ბევრს ედავებიან იმაში, რომ სად არის მტკიცებულება იმისა, რომ სწორად ახდენ ინტერპრეტაციას და სხვა რამე შეარგერევა და ასე შემდეგ. კლაინის ანუ ფელდმანის მოყოლილი кейსი დგას გარკვეულ კონცეპტუალურ აპარატზე, მაგრამ ჩემი შეკითხვა არ ვდაობ იმაზე, რომ არის თუ არა ესეთი წვდომა, არც იმაზე არ ვდაობ. გაქვს რა თემო თუ? არა. აქ ხარ? ეს რა ქვია, არც იმაზე არ ვდაობ, რომ ესეთი თანხმედრები არსებობს და არც იმაზე არ ვდაობ, რომ სანამ კლიენტი იტყვის რაიმეს, მანამდე შეიძლება შენ უსწრებდე ერთი წამით წინ და იცი რაც უნდა თქვას, მაგრამ ჩემი კითხვა ასეთ შემთხვევაში, რამდენი ხანი გრძელდება ამისი ტრენინგი და რაღაც ძალიან სუბიექტური მგონია, უკიდურესად სუბიექტური ფსიქოანალიზისთვისაც კი. ამიტომ ჩემი შეკითხვა ესეთი, ბიონის ანუ ინტერსუბიექტური და relational ურთიერთობის ანალიზის შემთხვევაში რა უნდა ისწავლოს ადამიანმა? მადლობა. ანუ კონცეპტუალური კითხვა მაქვს რა? იმიტომ რომ იქ ემასთან რა ქვია მიძთანაც და ასე შემდეგ, ეგო ფსიქოლოგიაში ყველაზე უკეთესად არის დაალაგებული, თუ კი რაიმე შეიძლება დაალაგო. ამდენად. და აქეთკენ უკვე ისეთი ის არის, რომ ახლა მე დღის ზმანებიდან ეს შინაარს წაომივიდა. ნუ ახლა მიხდი რას გეუბნები, ეს ზმანებები როგორ უნდა დავწერიტო და რას ვაკეთებ საერთოდ. აი ეს მაინტერესებს. დიდი მადლობა, ძალიან საინტერესო იყო, სიამოვნებით გისმინეთ. ასევე დიდი მადლობა თქვენ და ყველას, ვინც ესეთ ჩართულები იყავით ცნობის მოყარებას იჩენ. ჩვენი სემინარების მიმართ და ასოციაციის წევრები ბრძანდებით. ხო, რაც შეეხება თქვენს შეკითხვას, ქალბატონო მარინა, ალბათ ყველასთვის ნათელი არის, ეს არის უაღრესად რთული შეკითხვა, რომელზეც პასუხი არ არის მარტივი. გეთანხმებით, რომ ფროიდის მერე იყო კიდე რამდენიმე მიმდინარეობა, რომლებიც ისეთი ნათელი იყო ფსიქოანალიტიკური თეორიის და ტექნიკის თვალსაზრისით, რომ
კი, რა თქმა უნდა, მათ აქვს მეტაფსიქოლოგია და ასე შემდეგ. მაგრამ რაც უფრო დრო გავიდა და ევოლუცია განიცადა ფსიქოანალიზმა, განსაკუთრებით ვინიკოტის და ლაკანის და ბიონის შემდეგ, ფაქტიურად თვითონ როგორც თეორია, რომელსაც გააჩნია მოქნილი, ასე ვთქვათ, კონცეპტუალური ჩონჩხი და თვითონ პროცესი თუ როგორია, რას ნიშნავს ფსიქოანალიზი, საერთოდ ბუნდოვანი არის დღეს, იმიტომ რომ როდესაც ვამბობთ სიტყვა ფსიქოანალიზი, აღარ არის ეს სიტყვა აღარ გულისხმობს იმას, რასაც ფროიდის დროს ვამბობდით, ან კლაინის დროს ვამბობდით, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ფსიქოანალიზი არის. ერთი რამ შეიძლება ითქვას, რომ მათ აერთიანებთ ის, რომ ფოკუსირებულები არიან არაცნობიერზე, მსგავსი სეტინგი აქვთ, ჩარჩოს აქცევენ ყურადღებას, ხანგრძლივია ყველა, ძირითადად უფრო დაკავშირებული არის, ასე ვთქვათ, გარსთან ფსიქოანალიზი. ფსიქოანალიზის შიგნით როგორია ფსიქოანალიზი, აი ხა რაც აღწერე ამის შიგნით, არის ძალიან დიდი განსხვავებები. ეხლა ბრაუნის და ფელდმანის შედარება, რაც კითხვა ბატონმა ჰარტმანმა გააკეთა, არის ასე ვთქვათ, გადანაცვლება, იმიტომ რომ კლაინიანური ანალიტიკოსი უყურებს ამას როგორც ერთგონებაში მოქმედ პროცესს, პაციენტმა რაც არ უნდა გააკეთოს, ანალიტიკოსის არაცნობიერის ჩართულობა, რაზეც თქვენ გაამახვილებთ ყურადღება, ეს არის ძალიან სპეკულაციური, ეს არის კიდევ უფრო მეტი ცვლადის შემოტანა, რომელიც ბუნდოვანია პროცესში და საერთოდ მაშინ რანაირად უნდა დაეუფლოს ფსიქოანალიზს და უშუალოდ კანდიდატი, რომელიც სწავლობს, ძალიან სამართლიანი შეკითხვაა და ეს არის შეკითხვა მეცნიერული თვალსაზრისიდან დასმული. თუმცა თუ ჩვენ ამ შეკითხვას მიუდგებით შედარებით უფრო ისე როგორც მაგალითად ღია სისტემების და ალბათობის თეორია როგორც მუშაობს და ვიგულისხმებთ იმას, რომ ადამიანები ფლობთ რაღაცას ისეთს, რასაც ინტუიციას ვეძახით, რაც ძალიან მნიშვნელოვანია ბიონისთვის. და ბიონს აქვს, რა თქმა უნდა, იუნგის გავლენაც. და ბიონი არის უაღრესად გავლენიანი ავტორი დღესდღეობით უამრავი ანალიტიკოსია, რომელსაც პირდაპირ გავლენა აქვს ბიონის, ასე ვთქვათ, შეიძლება ითქვას, რომ ფროიდი და ბიონი არის ამ ავტორებისთვის ნომერი პირველი ავტორები, როგორიც არის გაგიგიათ ანტონინო ფერო, კრისტოფერ ბოლასი, თომას ოგდენი, რომელიც ვინიკოტის და ბიონის და ფროიდის, ასე ვთქვათ, პირდაპირ გამგზელებელია, შეიძლება ითქვას და უამრავი სხვა. და ბიონი არის ავტორი, რომელიც თითქმის ყველა ფსიქოანალიტიკურ ინსტიტუციაში ისწავლება ამა თუ იმ ფორმით და სიღრმით. რაც შეეხება თვითონ ტრენინგის სირთულეს, უეჭველად ძალიან რთული არის ზუსტად დავასახელოთ ის თუ რა არის ინტერსუბიექტური სკოლისთვის და relational სკოლისთვის საკუთრივ ყველაზე უფრო არსობრივი, რასაც უნდა დაეუფლოს კანდიდატი არის, მე ვიტყოდი, არის დიალექტიკური მიმართება პაციენტის არაცნობიერთან. რაც არის უაღრესად რთული რამ, ესე მე შემიძლია ვილაპარაკო დაახლოებით რაზე ელაპარაკი. მაგრამ რას გულისხმობ ამაში, რომ ანალიტიკოს შეეძლოს ინდუცირებული ტრანსფერის დატევა და შემოქმედებითად გამოყენება, რომ პაციენტს დაეხმაროს თავისი მდგომარეობის გაგებაში, ისეთნაირად, რომ პაციენტმა არ იგრძნოს თავი შერცხვენილად, ან შეტევად არ აღიქვას ინტერპრეტაცია, ან თუნდაც შეთავაზება, ასე ვთქვათ, აი ამ რევერის. და მე ერთხელ ჩვენს შეხვედრაზე ზუსტად არ მახსოვს, ეს იყო სამკითხველო ჯგუფი თუ სემინარი, შეიძლება ზოგიერთ თქვენგანს ახსოვდეს, მე მოვყევი ჩემი პირადი გამოცდილება ერთ-ერთ პაციენტმა, რომელიც ძალიან დისოცირებული პაციენტია და ჩემი უკავშირი იყო, რომ ისეთი განცდამას თითქოს რაღაც დაუკავშირებელ კუნძულებში დავდივართ, თქო ეს უთხარი. ეს იყო ფაქტიურად თითქმის სიზმარივით წარმოსახვა აღმოცენდა, რომელიც გაუზიარე. და ამან აბსოლუტურად შეცვალა სესიის ტრაექტორია. ეხლა საუბარი იმაზე თუ რა უნდა გაუკეთოს ტრენინგმა კანდიდატს, რომ მან გამოავლინოს ღიაობა პაციენტთან მიმართებაში, რომ mutual dreaming, რასაც ქვია, რაც არ არის, რა თქმა უნდა, ზუსტად ის, რაც სიზმარია, მაგრამ დიალექტიკური მიმართება ორ არაცნობიერს შორის შედგეს, ძალიან რთულია ამაზე თქვა, ალბათ არ მინდა რომ სპეკულაციებში გავიდე, მაგრამ ეს არის ალბათ ლიტერატურის, სუპერვიზიის და კონკრეტული ტიპის პრაქტიკის შედეგად, ასე ვთქვათ, ჩამოყალიბებული მიდგომა პაციენტთან, ალბათ ლიდერის თქმა შეიძლება ამასთან მიმართებაში ცოტა მიჭირს, მაგრამ ალბათ ძირთად აი ამ ესეთი პასუხი შემიძლია გაგცეთ, რაც რა თქმა უნდა თუ უფრო ბუნდოვანი არის ვიდრე
კითხვის დასმამდე იყო. მე მინდოდა რა ჩემი ძირითადი კითხვა იყო ის, რომ ერთ მაგალითს მოვიტა, ისა კარგია რომ ეგ დაიწერა, თუ შეიძლება რომ სტატია გადმოაგზავნო თემო, ისე როგორც გიგამ თქვა და მე გავაგრძელებს ვინც აქ ავართ, ხო? თუ არა და სიამოვნებით წავიკითხო ამ სტატიას თავიდან ბოლომდე არა. ჩემი ძირითადი კითხვა ასეთ შემთხვევაში ეხება ესეთ რაღაცას, რომ მე ვარ წინააღმდეგი, ბოდიშ ვიხდი მე ვარ წინააღმდეგი იმისა, რომ რაღაცა საკრალურობის ელემენტი დაკრავდეს, ასე ვთქვათ, ფსიქოლოგს და ფსიქოლოგიურ ინტერვენციას, ფსიქოთერაპიას. იმიტომ რომ ერთადერთი ასეთ შემთხვევაში ეს ღვთისგან მოძებული ნიჭი არ არის, ეს სწავლებადი ფენომენია რა. და ჩემი ძირითადი შეკითხვა იყო ის, მე არანაირი პრეტენზია არ მექნებოდა ბიონთან და არც მაქვს, თუ კი მის ნაწერებს ვკითხულობ და ასე შემდეგ. ჩემი ძირითადი პრეტენზია რომ მოვედი ბატონო, სად არის გარანტია რომ ვისწავლე? ხვდები რას გეუბნები? არ არის რა თქმა უნდა. ხო, თორე ის რომ უნდა დაიტიო, ბიონს არ უთქვამს სხვათა შორის ეგ, ის რომ უნდა დაიტიო, ჩუმად რომ უნდა მოусმინო, ინტერპრეტაციები რომ არ უნდა დაიწყო მაშინათვე ბიონზე ადრე თქვეს. რა თქმა ხო უნდა. და ეხა მე მაგისი კითხვა მინდა რომ აი წამოვედი პირველად, ხო რა უნდა მასწავლო? ვიხდი რას ვკითხულობ და სადა გაქვს შენ გარანტია რომ მე ამას სწორად დავიჭერ. ამაზე მაქვს ლაპარაკი, იმიტომ რომ ნუ ერთადერთი ადგილიდან ფრენა არ შეგვიძლია ჯერ, დანარჩენი არ არის ეს ფსიქოთერაპიის განდობილთა საქმე არ არის. ნუ რა ვქნა ახლა მე მაქვს ეს რა ქვია, ეგეთი მიდგომა. აი ამიტომ დავსვი კითხვა თორე არანაირი პრობლემა არ აქვს. დიდი მადლობა. მარინა, მეც ჩავირთვები თუ შეიძლება თემო. მადლობთ. ცოტა დრო დაგვრჩა და ბარემ გაჩვენებთ ჩვენ წიგნს ბავშვთა ფსიქოანალიზი ფრანგული სკოლა, რომელიც აი 1-5 დღეა, 6 დღეა რაც არის გაყიდვაში და ყველას გირჩევთ რომ იყიდოთ ჩვენი ასოციაციის და ასე ვთქვათ კოლეგების ნამუშევარია ეს თარგმანი. სად იყიდება გიგა? წესით ბიბლიუსშიც უნდა იყოს უკვე და ისე იყიდებოდა გამოფენა წიგნების ის რო იყო ფესტივალი. წიგნების პირველი წელი არ მოვსულა წიგნების გამოფენაზე გადათხრილი წერეთლის გამო. მე მაგის ნერვი არ მქონდა. არა, ეს ყველგან იქნება. ფაქტიურად, ნუ ბიბლიუსში როგორც მინიმუმ ბიბლიოთეკაშიც არის და ონლაინ შეგიძლიათ რომ შეიძლება ესე გავაკეთოთ მაგალითად. მადლობთ. სხვათა შორის ძალიან ესეთი კითხვა იყო, რამოდენიმე მოკლე კომენტარს გავაკეთებ თუ შეიძლება, იმიტომ რომ ეს მეც გამიჩნდა ეს აზრი და მინდოდა რომ დამესვა მისთვის კითხვა მომხსენებლისთვის. უპირველეს ყოვლისა ფორმაციას რაც შეეხება, მაგალითად ლაკანიანური ასოციაციებისთვის რაც უნდა ისწავლოს კანდიდატმა არის ის რომ გაჩერდეს თქვათ და როგორც მინიმუმ არ დაიკავოს ტრანსფერში ის ადგილი, რომელსაც პაციენტი თავის ფანტაზმატიკურ ასე ვთქვათ ცხოვრებაში ანიჭებს მას, ან პროექციაში, ან პროექციული იდენტიფიკაციაში, ესე იგი მაქსიმალურად დისტანცირდეს ამ ადგილისგან, რაც შეიძლება, იმიტომ რომ ლაკანისთვის რომ ტრანსფერის ღერძი არის ის, რომ პაციენტი ანალიტიკოსში მოიაზრებს ცოდნას საკუთარი არაცნობიერის შესახებ, რაც ნიშნავს იმას, რომ ამ ესე იგი სუპოზიციონ ამ ნაგულისხმეობას, წინასწარ ნაგულისხმეობას ანალიტიკოსმა არ უნდა უპასუხოს. ესე იგი, როგორც მინიმუმ ანალიტიკოსი პაციენტზე ბევრად უფრო ნაკლებად უნდა პროექცირებდეს და ბევრად უფრო ნაკლებად უნდა განდევნიდეს. იმისთვის რომ მისი მოსმენა დარჩეს თქვა ნეიტრალური და ფაქტიურად არ აღმოჩნდეს ჩათრეული იმაში, რაში ჩათრევაც ფაქტიურად ბიონიანური ანალიზისთვის პირიქით არის ნაყოფიერი. ხო? თუმცა გარკვეული ფორმა, ჩათრეულობის ფორმა. ამიტომ მინდოდა ეს საჩენს კითხვას, როდესაც აი ეს ვინკოცა აქ მეთოდის ქვიგელი ქვია, ანუ ფსიქოტიკ პაციენტებთან გამოიყენება ბავშვებთან, როცა ბავშვი ერთხელ სწავლებს, მეორეს ანალიტიკოსი, მესამეს ბავშვი, მეოთხეს ანალიტიკოსი და ასე იქნება საერთო ნახატი. მაგალითად მიშელ დე მიუზენს აქვს ტრანსპერენტული ქიმერის ცნებაც, როდესაც ორი არაცნობიერის კონტაქტის შედეგად ყალიბდება მონსტრი, რომელსაც ისეძახის ტრანსპერენტულ ქიმერას, მაგრამ ეს ყველაფერი სრულიად განსხვავებულ მნიშვნელობას იძენს იმის მიხედვით, ჩემი აზრით, თუ რა სტრუქტურის პაციენტთან მუშაობთ, იმიტომ რომ მსგავსი თამაში მაგალითად პრეფსიქოტური პაციენტთან, სიცარიელის კლინიკა ვისაც აქვს თეთრ ფსიქოსს რომ ეძახიან ან ორდინარულ ჩვეულებრივ ფსიქოსს, ისეთ პაციენტთან ამან შეიძლება დეკომპენსაცია განიცადოს, გამოიწვიოს. ნუ სხვაგოროდ რო ვთქვათ,
მანიფესტაცია ფსიქოზის, რაც ალბათ ძალიან უსიამოვნო გამოცდილება იქნება ნებისმიერი პრაქტიკოსისთვის, რა თეორიულ საფუძვლებზეც არ უნდა იდგეს. და ლაკანს აქვს ესეთი ძალიან საინტერესო მაგალითი მელანი კლაინზე, სხვათა შორის, ჩვენს დრო განსხვავებით ანა ფროიდისგან და შემდგომი თაობის ანალიტიკოსებისგან მელანი კლაინი გამოირჩეოდა ბავშვებთან ჭარბი ინტერპრეტაციით, ჭარბი. და ამას გარკვეული შედეგი ჰქონდა და ამაზე ბევრი კითხვა დაისვა და ლაკანი მათ შორის არის ის, ვინც ამ კითხვას სვამს. მელანი კლაინს აქვს ესეთი შემთხვევა, დიკის შემთხვევა, ეს არის პირველი აუტისტი ბავშვი, რომელიც სინამდვილეში მელანი კლაინმა აღწერა და მაშინ აუტიზმის ასე ვთქვათ, აშლილობას ერქვა ბავშვთა შიზოფრენია, მელანი კლაინის შემოტანილი ტერმინია ეს აბრაჰამთან ერთად და დიკი არის სწორედ განეკუთვნება ამ ტიპის მოაზრებულია ბავშვად, რომელიც არის ინიბირებული, ვერ თამაშობს, ვერ არა განვითარებული წარმოსახვა და ასე შემდეგ. და ის ალაგებს მატარებელს, მატარებელი ესე იგი მიდის, ეჯახება ფანჯარას, ესე იგი კედელს, სადაც არის ფანჯარა და დიკი ამბობს ერთ სიტყვას გაღა, სადგური. და მელანი კლაინი იმ წუთშივე აკეთებს ინტერპრეტაციას. სადგური არის დედა, მატარებელი არის დიკი, დიკი შევიდა დედაში. და ამ ინტერპრეტაციას დიკთან აქვს შთამბეჭდავი ესე იგი ზემოქმედება. და მთელი თაობა ანალიტიკოსების ფიქრობდა, რომ მელანი კლაინმა სწორად გაშიფრა პაციენტის განდევნილი არქაული ფანტაზმი დედის წიაღში დაბრუნების, რაზეც ფროიდი ლაპარაკობს და აი ამან გაახმოვანა მელანი კლაინმა ასე ბრუტალურად და ამან გამოიწვია ბავშვთან ფსიქიკური ცხოვრების ესე იგი ნორმალიზაცია არა, მაგრამ მან შეძლო თამაში და ასე შემდეგ. და ლაკანი რას ამბობს, რომ პირიქით ამ ბავშვთან არავითარ ფანტაზმატიკურ ცხოვრებას არ ქონდა ადგილი. და მათ შორის წარმოსახვით ან მით უმეტეს ოიდიპალურ აქტივობას. ანუ კლაინი ოიდიპალურ ინტერპრეტაციას აკეთებს ბავშვთან, რომელსაც საერთოდ ახლოს არ დგას ოიდიპოს ხომ, მაგრამ ის ამბობს, რომ კლაინმა აი ამ ფრაზით მოახდინა სიმბოლური რეგისტრის და სიმბოლური კომპონენტის ინექცია ბავშვის ფსიქიკურ ცხოვრებაში, რომელიც სწორედ იტანჯებოდა სიმბოლიზაციისა და მეტაფორიზაციის პრობლემით. ანუ თუ კი ერთ შემთხვევაში მსგავსი ინტერპრეტაციები, თქვათ, თამამი ინტერპრეტაციები, ნევროტიკ პაციენტებთან შობს ასოციაციების ახალწყებას და ასე ვთქვათ, კლინიკურ სივრცეს ამდიდრებს მასალით, მეორე შემთხვევაში პირიქით ლაკანი ამბობს, რომ ანალიტიკოსმა შეიძლება თავისუფლება მისცეს, როგორც მელანი კლაინი აძლევს თავისუფლებას თავს. პაციენტებთან, რომლებთანაც გვაქვს ღრმა დეფიციტი მეტაფორიზაციის, გარედან მოახდინოს სიმბოლურის ინექცია ხელოვნური ფორმით. რამაც შეიძლება პაციენტში ნიშნულობა დაბადოს. ნიშნულობა, რომელიც საერთოდ არ იყო იმ ბავშვის თავში, ესე იგი, საქმე ჰქონდა ერთგვარ დეფიციტარულ ფსიქიკასთან. ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანი ეს და აგრეთვე იგივე შეიძლება ითქვას ფსიქოსომატიკის სკოლაზეა პაციენტები, რომლებიც არ ფანტაზირებენ, ზუსტად აი ეს რევერი, ეს სნინაიავო დღის, ასე ვთქვათ, სიზმრისეული აზროვნების ფორმა არის კატასტროფულად დეფიციტური ფსიქოსომატურ პაციენტებში. და იქაც მიშელ დე მიუზენი, კრისტიან დავიდი და მიშელ ფენია, ეს სამი ფრანგი ავტორი, რომლებიც ფსიქოსომატიკის ინსტიტუტი დააფუძნეს, იქაც ამბობენ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია მსგავსი თამაში პაციენტთან ინტერპრეტაციებით იმისთვის, რომ დაიბადოს გარკვეული ფსიქიკური აქტივობა, ესე იგი მეტაფორიზაციისა და სიმბოლიზაციის უნარი. მაგრამ გააჩნია სიტუაციას და პაციენტის სტრუქტურას. ალბათ ზოგ შემთხვევაში ეს შეიძლება იყოს ძალიან სახიფათოც, ჩემი აზრით. თუ შეიძლება ერთი რაღაცის გაზიარება მინდა ყველასათვის, ეს არის სელიგმანის 2018 წლის წიგნიდან ფსიქოანალიზი როგორ გამოიყურება დღეს. ჩანს? ხო. აი ეს რაც თქვით, თემო და საერთოდ 10-იანი წლებიდან ვიდრე 2000-იანის ჩათვლით. აბატონო, ეს ერთი კინკილა ფროიდისაგან დღეს რა სიტუაციაა?
ამიტომ ყველა ეს ლეგიტიმურია, იძლევა განვითარების საშუალებას ეს არაცნობიერი და ასე შემდეგ, მაგრამ უბრალოდ მინდა და მეთქვა, რომ შეიძლება არ ვიცი. მოკლედ, მე უბრალოდ მინდა და მეთქვა, რომ ვიცი, მაგრამ მაინტერესებს, როგორ წვრთნით მომავალ თერაპევტს იმისათვის, რომ მან არ უსმინოს მხოლოდ თავისი დღის სიზმრებს. აი ეს მინდა და მეთქვა. მაგრამ თქვენ რო კითხავს, სამთავრობო ფუნდამენტური კითხვა, რის გამოც მოხდა გახლეჩა ლაკანსა და პარიზის ფსიქოანალიტიკურ საზოგადოებას შორის. რატომ? იმიტომ რომ საშანახტის და ანუ სხვა საერთაშორისო მაშინ ლაკანი იყო ამ ასოციაციის პრეზიდენტი. მისი დამოკიდებულება იყო შემდეგი, იმისათვის რომ ანალიტიკოსი ფორმირდეს, უნდა ფორმირდეს მისი არაცნობიერი. ანუ რაც ლაკანისთვის არის პროცესი, რომელიც დგას დროის მიღმა ამ სიტყვის საუნივერსიტეტო გაგებით, როდესაც ჩვენ ვამბობ მაგალითად რაღაცა კურიკულუმი, რომელიც უნდა სილაბუსი, რომელიც გაიაროს სტუდენტმა. ამიტომ ლაკანი შეეწინააღმდეგა ფსიქოანალიტიკოსის ფორმაციის საუნივერსიტეტო ან სამედიცინო მოდელს. რატომ? იმიტომ რომ სუბიექტი შეიძლება იყოს ანალიზზე და გავლილი ქონდეს პირობითად 300 ან 400 საათი ანალიზის და ის არ იყოს მზად მოусმინოს სხვას. ან შესაძლოა ეს უფრო ადრეც მოხდეს. შესაბამისად, ანალიტიკოსის ფორმაციის საკითხი ლაკანმა ძალიან გაართულა. გაახანგძლива კიდეც, რატომ? იმიტომ რომ მან დაიკავოს პოზიცია იმ სხვის, რომელსაც პაციენტი მოიაზრებს მასში. ანუ გარკვეული თვალსაზრისით დეპერსონალიზაციის უნარი გააჩნდეს. რაც ნიშნავს იმას, რომ არ შევიდეს პაციენტთან, ლაკანისთვის მაგალითად დაუშვებელია, რომ ანალიტიკოსი შევიდეს პაციენტთან სიმეტრიულ დისკუსიაში. რაც ნიშნავს იმას, რომ თქვენ როცა რაღაცას ამბობთ, მე თქვენ ნათქვამის კვალობაზე გპასუხობთ სარკისებურად რაღაცას. რაც ნიშნავს მისთვის დარჩეთ სწორედ იქ ლაკანი იწევს ეგოფსიქოლოგიის კრიტიკით. ჰაარტმანის, კოხუტის, კრისის და მომავალში ბიონის. რატომ? იმიტომ რომ მისთვის ეგოფსიქოლოგი თუკი ჩვენ ორი ეგოს დონეზე ვურთიერთობთ, ეს ურთიერთობა ლაკანისთვის, ანუ ანალიტიკური ურთიერთობა ტრანსფერში განწირულია ნარცისტული და წარმოსახვითი, ასე ვთქვათ, ულიმიტობისთვის, უსაზღვროობისთვის, სადაც არ არის საზღვრები და სადაც არ არის განსხვავება ორ ფუნდამენტურად სხვადასხვა პოზიციას შორის. სხვათა შორის საინტერესოა ეს შემთხვევა, როცა პაციენტი ფიქრობს, რომ მისმა ანალიტიკოსმა სხვას დაუნიშნა სეანსი ერთდროულად მას და კიდევ სხვა პაციენტს. უამრავი ინტერპრეტაცია შეიძლება გაკეთდეს. ლაკანი იკითხავდა პირობითად, ან ლაკანიანელი იკითხავდა, ვინ არის ეს სხვა ამ პაციენტისთვის. და ძმა თუ ვინ იკავებს მის ადგილს? ან ვისად მე მქონდა სუპერვიზიის დროს, მე მქონდა ჩემ პრაქტიკაში ასეთი რეალური შემთხვევა, განსხვავებით ამ მაგალითისგან, როდესაც მე დაუნიშნებ ერთი და ორ პაციენტს ერთი და იგივე დროა. მე მახსოვს ჩემი სუპერვიზორის პასუხი მაშინ, რომ მე ვიკავებ ერთდროულად ორ ადგილს, პაციენტისაც და ანალიტიკოსს. ამიტომ მოკლედ ძალიან სუბიექტური საკითხია, ამიტომ მეც მქონდა ესეთი მეც მქონდა ზუსტად იგივე შემთხვევა, რაც ფელდმანს მოვიდა კლიენტი და მითხრა, რომ ამ დროს მიუხედავად იმისა, რომ სხვაიც ბევრი იყო, ამ დროს კიდე სხვა მყავს მე დავარებული. მე ვკითხე, ვის ელოდებით. დაждდა და იფიქრა და თქვა, ვისაც ელოდებოდ. ანუ იმაზე კი არა მაქვს ლაპარაკი, რომ ესა რა ქვია, ეს შეუძლებელია და ასე შემდეგ. მე სხვა რამეზე მაქვს ლაპარაკი. ის ვინც მოდის, ხო? უნდა გვახსოვთ, ანუ მე ფაქტობრივად მაქვს ლაპარაკი იმაზე, რომ მიწოდებული кейსი არ არის საფუძველი იმისა, რომ თუ ასე მოვიქცევი, მე შედეგს მივახცევ. ამაზეა ლაპარაკი. ამის თქვა მინდოდა. აი, მე გავჩუმდები ვშო. იქით მეგობრო, მე შემიძლია რომ კიდე დაახლოებით რამდენიმე წუთი გავატარო შეხვედრაზე, მე უნდა დაგემშვიდობოთ, თუ კიდე რაიმე შეკითხვები არის პირველ ნაწილთან დაკავშირებით, განსაკუთრებით ან ბიონთან დაკავშირებით, შემიძლია 5 წუთი დაახლოებით გავატარო კიდე, თუ არა და შეგვიძლია ნელ-ნელა დავასრულოთ ჩვენი შეხვედრა.
ერთი შეკითხვა მაგამ ბიონთან დაკავშირებით. თავის ტოქში მაგან არ დაიწყო ჯგუფური თერაპია, რაც მე ანალიტიკურ ემად იქცა? Analytical group psychotherapy მაგან არ დაიწყო? ბიონი იყო, რომელსაც 40-იან წლებში დაიწყო და როგორც ვახსენებ, 21 წლის შემდეგ 21 წელი არ იყო გამოქვეყნებული წიგნად, თორე ისე სტატიები იკითხებოდა ბრიტანეთში. ხო და ზუსტად მაგიტო ვიკითხე მე, იმიტომ რომ იმ group analysis-ში აბსოლუტურად გაწერილია როლები და მუშაობს და ის სტატიები არ მაქვს რა წაკითხული ერთი სიტყვით, ის სტატიები კი არა, წიგნი არ მაქვს დაკითხული. ანუ მისი ფილოსოფიური მეტაფსიქოლოგია, მეტაფსიქოანალიზი არ მაქვს დაკითხული. კაი, всё, გავიგე. ის ყველაზე გამოაგზავნე სტატია რა თემო თუ შეიძლება. დიდი მადლობა. ეპიზოდს არ აქვს. მისი ყველაზე, ასე ვთქვათ, მეტაფსიქოლოგიით გაჟღენთილი ნაწილი მისი შემოქმედების არის ძირითადად 63-65 წლების შემდეგ, რომელსაც უწოდა transformations. ჩვენ სამკითხველო ჯგუფში გავიარეთ პოლასის transformational object, რომელიც არის ვინიკოტის და ბიონის სინთეზი შეიძლება ითქვას და თვითონ ძალიან კარგი გამოხმაურება მოყვა პოლასის ამ სტატიას წიგნის თავს, რაც თავის მხრივ არის, რა თქმა უნდა, თვითონ ბოლასის აი ჩვენ მქონდა მსჯელობა ტერმინზე, როგორც არის unthought known, ანუ რაღაცა ცოდნის კატეგორია, რომელიც არ არის გააზრებული, რომელიც არის რეალურად ბიონის რეფორმულირებული, ესე ვთქვათ, მიდგომა, რომ ბიონისთვის აზრები არსებობს არაცნობიერში, რომელსაც არ ყავს სუბიექტი, რომელიც ამ აზრებს გაიაზრებს ან აზროვნების აქტში გამოიყენებს და მანდენად ბევრი სკოლა მე პირადად ვარ უფრო დემოკრატიული პოზიციის მქონე ფსიქოანალიზში, იმ თვალსაზრისით, რომ რა თქმა უნდა არსებობს კონცეპტუალური და თეორიული კონფლიქტები სხვადასხვა სკოლებს შორის, თუმცა მე ვცდილობ ხოლმე რომ არ დამავიწყდეს ჩვენ რა ტიპის სამყაროში ვცხოვრობთ, ყველა სხვა თეორიული მიმდინარეობა, რომლებიც სთავაზობენ ერთგვარ პაკეტს 10 სესიაში ადამიანის დახმარების, რეალურად ამიტომ მე ვცდილობ რომ დიპლომატიურად მოვიქცე და ასე ვთქვათ, ზურგი არ შევაქციო რეალობას, იმიტომ რომ თუ ასე ვფიქრობ მე თითქმის ყველა იმ დინამიკურ სკოლაზე, რომელიც უბრალოდ არაცნობიერს აღიარებს და რაღაცა ფორმით მაინც თავაზობს, თუ არა მაგალითად 4, 7 და 10 წლიან ტრენინგს კანდიდატს, რომელშიც ის ზედმიწევნით გადის ანალიზს კვირაში 3-ჯერ, 4-ჯერ ან 5-ჯერ. ეს არის ნომერი 1 კრიტერიუმი ფსიქოანალიტიკური ტრენინგის, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. ამას ასე ვთქვათ, მივიღებთ სათვალავში, მე ვცდილობ რომ ასე ვთქვათ პოლემიკისგან თავი შევიკავო ხოლმე და ასე ვთქვათ ინტეგრაციული დამოკიდებულება მაქვს იმ თვალსაზრისით, რომ მე მიმაჩნია, რომ ყველა თეორიას და მათ შორის ამ თეორიებში აღმოცენებულ ტექნიკას გააჩნია რაღაც, რაც შეიძლება ნებისმიერმა კლინიცისტმა თუ ამას კარგად გაიაზრებს და ასე ვთქვათ პრაქტიკაში გამოიყენებს, აღმოჩნდეს მნიშვნელოვანი, იმიტომ რომ პირადად ის ინსტიტუტი, რომელშიც მე გავდივარ ფორმაციას, არის ორი მიმდინარეობა დომინირებს, ასე ვთქვათ, ობიექტთან ურთიერთობის ფსიქოანალიზი და ინტერსუბიექტური სკოლა, თუმცა თვითონ ინსტიტუტი არის დაფუძნებული ეგრეთ წოდებულ შედარებით ინტეგრაციულ ფსიქოანალიზის იდეაზე, რაც ნიშნავს, რომ ანალიტიკოსი, ესე ვთქვათ, paramount part of the training, ანუ უმაღლესი მწვერვალი ტრენინგის არის, რომ ანალიტიკოსს შეეძლოს რასაც უწოდებენ multiple interpretation, ანუ ბევრნაირი ინტერპრეტაცია მოახდინოს ერთი და იგივე რამის. რაც საკმაოდ რთულია, რა თქმა უნდა, და კანდიდატები იხრებიან სხვადასხვა სკოლისკენ უფრო მეტად და იძახიან, რომ ეს სკოლა უფრო საინტერესოდ გამოიყურება და ირჩევენ იმ სუპერვაიზორებს, რომლებიც ამა თუ იმ სკოლისში უფრო მოღვაწეობენ და გაცვლილები არიან, თუმცა ეს არის ის კომფორტი, რაც ტორონტოში არსებობს, ტორონტოში არის მრავალი ფსიქოანალიტიკური ინსტიტუცია,
ეს დიდი კომფორტია, ისინი კოლაბორაციაში არიან ერთმანეთთან, ორი ინსტიტუტის გარდა, რომელსაც ცოტა დაძაბულობა აქვს ერთმანეთში. ამიტომ არ ვიცი რამდენად გადაუხვია შეკითხვიდან, მაგრამ მე პირადად მომხრევა ასე ვთქვათ დემოკრატიული დამოკიდებულების იმის გამო, პირველ რიგში იმის გამო, რომ ფსიქოანალიზი აღარ არის დომინანტი თერაპიული მიმდინარეობა დღევანდელ სამყაროში, სამწუხაროდ მე ასე ვიტყოდი, ამიტომ არც მე არ უკრძალავ არავის არაფერს მოვიწერე კიდევაც დიდი ბოდიში, მე უბრალოდ უნდა დაგემშვიდობოთ ახლა უკვე ძალიან დიდი მადლობა ერთჯერ კიდე. აქ აკრძალვაზე არ არის ლაპარაკი, აქ არის ლაპარაკი იმაზე, რომ ვიცოდეთ ლიმიტი. იმიტომ რომ ლიმიტის არ ცოდნის და ამისი გაცნობიერების გარეშე და კითხვის ნიშნის გარეშე არანაირი ფსიქოანალიზი კი არა, არაფერი აზრი არ არსებობს, ხო? და აქედან ხო. და აქედან ამის თქვა მინდა თორე აკრძალვაში ვიცხოვრი ნახევარი ცხოვრება აღარ მინდა, მადლობა. კარგად იყავით, დიდი მადლობა. გზანდებოდეთ კარგად. მადლობა ყველას.